Γέροντα, ευλογείτε. Ο Κύριος πώς είστε, ο πατήρ Πέτρος είναι παρόν. Είναι εδώ ο πατήρ Πέτρος Γέροντα. Πατήρ Πέτρο, την ευχή σου. Ευλογείτε γέροντα την ευχή σας. Είστε καλά. Δόξα τω Θεώ, πολύ καλά. Και στον πατέρα Ζαχαρία και στους αδελφούς. Βεβαίως, ναι. Όλοι εδώ είναι. Θα κάνετε εσείς με προσευχή. Κάνετε. Ευλογητός ο Θεός ημών πάντοτε νυν και αεί και εις τους αιώνας των αιώνων. Αμήν. Δόξασι ο Θεός ημών, δόξασι. Βασιλεύ ουράνιε παράκλητε το πνεύμα της αληθείας, ο πανταχού παρών και τα πάντα πληρών, ο θησαυρός των αγαθών και ζωής χορηγός, ελθέ και σκήνωσον εν ημίν και καθάρισον ημάς από πάσης κυλίδος και σώσον αγαθέτες ψυχάς ημών. Αμήν. Αμήν. Μου θυμίζουν πολύ ωραίες αναμνήσεις οι εικόνες αυτές της εκκλησίας σας. Ναι, τότε που ζούσε ο γέροντας. Ναι, είναι εδώ στον ამ თქვენ ფონზე ხატებს რო ხედავ მახსენებს წმინდა სოფრონისთან გატარებულ დღეებსო. Είναι μερικές αναμνήσεις που δεν φεύγουν ποτέ από τον άνθρωπο. არის რაღაცა მოგონებები, რომლებიც არასდროს არ აიშლება ადამიანის მეხსიერებიდან. Συνδέονται με πνευματική εμπειρία. რადგან სულიერ გამოცდილებასთან აქვს აქ. და ეს სიკვდილამდე გრძელდება, რადგან ადამიანი არის პირველ რიგში სულიერი არსობა. Είναι ότι τον κρατεί αυτή η πνευματική εμπειρία και τον δίνει ζωντάνια του, δίνει ζωή. და ეს სულიერი გამოცდილება მას სიცოცხლეს აძლევს, აცოცხლებს. Γι' αυτό χαίρομαι, γέροντα, χαίρομαι πολύ γιατί ξέρεις ότι σ' αγαπώ. და ძალიან მიხარია რომ ხედავთ, იცით რომ გვიყვარხართო ძალიან. Σας ευχαριστώ πολύ, είναι πολύ μεγάλη τιμή για μένα. Με πολύ ჩემთვისო დიდი პატივი არისო და სირცხვილიცო შემიძლია ვთქვა. μαζί σας, γιατί στους λόγους σας ενωτιζόμαστε τα απηχήματα των λόγων των Αγίων Πατέρων μας. და მეც მიხარია თქვენი მოსმენა, რადგან თქვენი ისმენით წმინდა მამების ხმას ვისმენთ. მაგრამ თქვენც დიდი გამოცდილება გაქვთ უკანო. თან არ ხართ ათონზე. შენი სულიერი ბაბუ ამბობდაო, ძალიან დავიღალეო ამ მონასტრის შენებით. όλους τους πολλούς και πολλαπλούς πειρασμούς που πέρασα. მარა მინდოდაო მეთქვაო შენთვისო ყველა ის მძიმე განსაცდელი, რომელიც შენების პროცესში შემევთხოვ, მაგრამ მეშინიაო რომ არ გამეორდესო და ამიტომ ჯობიაო მირჩევნია ვარ თქვა. Είναι το κάφημα της Εκκλησίας και κάφημα του Αγίου Όρους. Γι' αυτό και είπα μερικοί, όπως και ξέρετε, ο Άγιος Σοφρόνος Αθωνίδης, ο Εσεξιώτης, του Έσεξ. Και πολύ ωραία το είπε και το Οικουμενικό Πατριαρχείο μας, ο Άγιος Σοφρόνος ο Αθωνίτης. იყო ο Άγιος αυτός έχει δώσει... და მიუხედავად იმისა, რომ ათონის გარეთ იყო, წმინდა სოფრონი იყო ათონელი მონაზვნობის მატარებელი და გამომხატველი. έλεγα όπως μιλούσε ο γέροντας, ότι μου έλεγαν είσαι Ρώσος. და კარგია რომ სწორედ ქნა საპატრიარქომ რომ შეარქვა წმინდა სოფრონი ათონელი. ესექსელს ეძახდნენ, სხვადასხვა რაღაცებს ეძახდნენ, მაგრამ ამბობდა თვითონ მე ჩემთვისაც აქ ნათქვამი რომ მე არცო როსი ვარო, არცო ბერძენი ვარო, მე ათონელი ვარო. Ο γέροντας τότε είχε πάρει διπλά παυσίπονα για να είναι μαζί σας να σας δώσει. Ναι. ბერმაო მაშინ გითხრაო წმინდა მაურო, ორმაგი ტკივილ გამაყუჩებელი მიიღო, რომ ჩემთან საუბრის ძალა ქონოდა.
για να σου δώσω ό,τι მეც μπορώ მითხრაო και να ასე σπίσεις εσύ, თვითონ მითხრაო γιατί პირადად από რომ εκεί να ხვალე περάσω უკვირა არისო მაგრამ πολλοί მიუხედავად άνθρωποι, ამისაო πολλοί μοναχοί წამლებს από το დავლევო Βαγγέλιο να τους რომ δώσεις შევძლო ακριβώς შენთან αυτό που მერე είναι. გრძელი Και საუბარი εκεί რადგან ξεκίνησε, διότι თქვენ მონასტერშიო οι მერე άνθρωποι αυτοί ბევრი ήρθαν ხალხი მოვაო და ήταν ბევრს უნდა άνθρωποι დაეხმაროთო და მინდა რაც εκκλησιάστες გამოცდილებაო και πρέπει να გაგიზიაროთ. θυσιάστηκαν για τον Χριστό και κατ' επέκταση να θυσιάστηκαν για τον άνθρωπο. Γιατί, διότι ασκήθησαν, διότι πράγματι εδούλεψαν στον εαυτό τους με αυταπάρνηση, εδούλεψαν με πολύ αγαθή διάθεση και αγάπησαν τον Θεό. Αυτό είναι. იმიტომ რომ ამ Δηλαδή, ხალხმა δεν είναι τώρα η άσκηση και αυτά που ამ λέμε στο ხალხმა απόγευμα, η όραση του ძალიან μέλλοντος, όντως έτσι είναι. ძალიან ბევრი Θέλαν να ეს ხალხი ძალიან გაისარჯა ασκήθησαν ღმერთისთვის γιατί αγάπησαν τον Θεό. და შეიყვარა ღმერთი და ეს ღმერთის მოყვარება აიძულებდა მას ადამიანებისზეც χάρισαν ეზრუნათ. θυσίαν για το Θεό που όντως αγάπησαν όπως ο Θεός αγάπησαν τον άνθρωπο, διότι ένας Άγιος, ο οποίος ένας ασκητής, და როგორც შეიყვარეს ღმერთი ისე შეიყვარეს ადამიანიც. πόσο ετώνιζε ο ασκητής συνεχώς, ο ασκητής. Ναι, το επαναλαμβάνει. Άρεσε πάρα πολύ αυτό, το επαναλαμβάνει πολλές φορές αυτό, διότι όντως ένας χριστιανός και μοναχός είναι ασκητής. Διότι ხშირად იმეორებდა ხოლმე სიტყვას ასკეტი, και πρώτον ο ασκητής რადგან მონაზონი პირველ რიგში არის ასკეტი. καταλάβει τι μεγάλο πλήγμα έπαθε ο άνθρωπος μετά την πτώση. მონაზონი არის ის, ვინც მიხვდა πώς είναι η πτώση του რა ზარალი, რა ზიანი მიიღო ადამიანმა დაცემის შემდეგ და როგორ უნდა რამდენი საქმე აქვს რომ გამოსწორდეს. პერიოსები ამბობდა ლამაზიო ქანდაკება რო წარმოიდგინო, რომელიც მიწაზე დაენარცხა და დაიშალაო. და ეხა უნდა ძალიან რამდენი უნდა გაისარჯოს კაცი, რომ ეს დანაწევრებული და დაქუცმაცებული ქანდაკება შეაკოწიწოს. δίνει αυτή να καταλάβει την μεταπτωτική κατάσταση που είναι μια διαστροφή ολοκληρωμένη. Γι' αυτό χρειάστηκε για αυτό το πράγμα, χρειάστηκε να έρθει ο Υιός του Θεού, ο άσαρκος Θεός Λόγος, να γίνει σαρκωμένος για αυτό το πράγμα. იმდენად დიდი იყო ეს ამბავი, რომ Σας έλεγε, ξέρεις παιδί μου, δεν μπορούσε να τον πετάξει. საჭირო გახდა ღმერთი კაცი გამხდარიყო. ბევრი ამბობდა, παρήκουσες, πάει τέλειωσες. Φύγε. ბევრი ამბობდა ადამიანებიო, როცა ვინმე რამე გვიშავებსო, მოვიშორებთო, გადავაგდებთო და περίμενε το πλήρωμα του χρόνου να έρθει και να γίνει θεάνθρωπος. Και μάλιστα αυτή η πτώση του ανθρώπου να γίνει αρχή ενός μεγαλείου, το ότι παίρνει ο Θεός, ο άσαρκος ο Λόγος, παίρνει την ανθρώπινη φύση παρεκτός αμαρτίας και είναι στον ουρανό. გადავაგდებთ, მოვიშორებთ და ღმერთსაც შეძლო ესე ადამიანის ნაცვლად სხვა ვიღაცა შეექმნა. მაგრამ არ ქნა, არამედ გახდა ადამიანური ბუნება შეიმოსა. Λέει, παιδί μου, τα μαρτύρια των Αγίων και των Κορασίδων και των νέων και λοιπά. ბერი ამბობდა, რომ ისაო შემიძლიაო αλλά შემიძლიაო რაღაცნაირად გავიგო, δεν μπορώ ούτε να το χωνέψω. როგორ ეწამენო ადამიანებიო, თუნდაც ეს გოგოები ყოფილიყუნენო, ან მოხუცებიო, მაგრამ ღმერთის მოწამეობაო ჯვარზე არის გაუგებარიო. Τον θεοφόρο ανθρώπο. ვერ მიუწდომელი. Αυτό είναι. Δεν ξέρω εσείς πώς τα σκέφτεστε. Γέροντα, εσείς έχετε ζήσει από κοντά πολλούς Quera ασκητές sitwit. τέτοιους, εκεί που είστε στο Άγιον Όρος. თქვენო ათონზეო Λέει ο Απόστολος, ο νους ბევრი να გაქვთ ეგეთი გაგონილი და ნანახი. πώς το ζούσατε κοντά σε τέτοιους ανθρώπους, δηλαδή πώς νιώθατε δίπλα τους. როგორ გძნობდით ამ ადამიანების გვერდშიო? Αυτοί οι Άγιοι και χθες έκανα μια διάλεξη στη Θεολογική Σχολή Θεσσαλονίκη. გუშინ ათენის თეოლოგიურ ფაკულტეტზე შეხვედრა მქონდაო. Είναι Κοσμήτωρ και οι άλλοι καθηγητές από ό,τι φαίνεται. დეკანმა მთხოვაო სიტყვა მეთქვა. Ως φοιτητής της ερήμου, όχι ως იქო ვილაპარაკეო როგორც τα χαρτιά αυτά που απαιτούν. უდაბნოს სტუდენტმაო, არა
თეოლოგიის სტუდენტმაო. Πήγα και είπα ότι ξέρετε, συναντήσαμε πολλούς ανθρώπους του Θεού. და იქაც ეკ თქვი, რომ ბევრი Και ευλογία, αλλά είναι και ადამიანი ღმერთის მონა შევხვდი მეთქი ცხოვრებაში. და ეს დიდი ლოცვა კურთხევაც არის, δόρημα. მაგრამ იმავე დროს შეიძლება დიდი წყევლაც იქცეს, წყევლად. წყევლა ბჭყალებში, იმიტომ რომ ანუ პასუხისგებლობად. Που έλεγαν ότι η μεγαλύτερη ευλογία για μένα, έτσι οι πατέρες μου σας έλεγαν, είναι διότι εγνώρισα τον Σιλουανό. წმინდა სოფრონი ამბობდა ხოლმე, ჩემი ცხოვრებაში ყველაზე დიდი ღმერთის კურთხევაო, ლოცვა კურთხევა იყო ის, რომ სილვანე გავიცანიო. Εγνώρισα τον παππού, τον Όσιο, έτσι τον έλεγε. Τον Όσιον Ιωσήφ τον ησυχαστή. ჩემი მოძღვარი ბერი იოსები ამბობდა, რომ ჩემიო ყველაზე დიდი ლოცვა კურთხევარიო, რომ ბერი იოსები ησυχასტიო გავიცანიო. Και να έχεις έναν Άγιον ο οποίος να σου παραδίδει, διότι αυτό ακριβώς. დიდი რამეა, რომ ვიღაცა წმინდანი თავის თავის გამოცდილებას და თავის ნასწავლს და წინა თაობიდან გაგონილს და შესწავლილს გადმოდის. ეს არის გადმოცემა ხელიდან ხელში სიწმინდისა და სულის გაწმენდის ხელოვნების გადაცემა. არ არის ტრადიცია, მართლმადიდებლური ტრადიცია არ არის ფოლკლორი და რაღაც გარეგნული ისენი. Και εμείς, εγώ πολλές φορές έτσι το σκέφτομαι και πραγματικά λιώνω το ότι Με- επήγαμε και μας παρεδόθη მე ძალიან ხშირად ხედავ, ვფიქრობ ამაზეო და ძალიან გულს მიძრავს ის, რომ ეს ყველაფერი არა წიგნებიდან აქვთ ნასწავლი, არამედ იმ ადამიანებისგან, რომლებსაც სიწმინდე თავის თავზე ქონდათ. არ ქონდათ მარტო წაკითხული წიგნებში, არამედ ცოცხალი წმინდანებისგან მიიღეს. μόνοι τους οι καημένοι, μελετούν διάφορα και κάνουν μια γραμμή, βέβαια μέσα προς და ეხაც ხო იცით, რომ არის ბევრი και μέσα στην πατερική γραμμή Ελλάδα. არის ბევრი ადამიანი, რომელიც წმინდა მამების წიგნებით ხელმძღვანელობს. და ესეც კარგია. Είναι αληθινός Υιός ενός Αγίου της მაგრამ και το ότι αυτός ο άνθρωπος και με τη γραφίδα του მაგრამ არ არის სხვა არის როცა პირველი ხელიდან მიიღებს სწავლას. Το κάνει τώρα. Το κάνει. Ήθελα να το γράψω στο γράμμα όταν σας το γράψω. Σας το λέω. Ευχαριστούμε πολύ και για το თქვენო მამა ზაქარია ყავთ ეხაო წმინდა სოფრონის ტრადიციის მატარებელი. Διότι έχει ένα πολύ θετικό πράγμα ο πατέρ Ζαχαρίας. მამა ზაქარიას ძალიან კაი, Απόλυτα πατερικό λόγο. მამა ზაქარიას კარგი ხელი აქვს. Με την παραδοθήσαν კიდე ის აქვს, რომ აქვს სუფთა წმინდა მამისეული ენა μεταφέρει σε σύγχρονο λόγο. და შეუძლია ამ წმინდა მამების სიტყვა გადმოცეს თანამედროვე ენით. Βάζει και εγώ μόλις έρθουν μπορεί να μου λέει ένας αδελφός εχθές ήρθε το νέο βιβλίο του Γέρου. გუშინ წინ ახალი წიგნი მოვიდა. Το πάρω γιατί θα αγρυπνήσετε απόψε. ახალი წიგნი მოვიდა, მამა ზაქარიას ჩამოგვიდა და ძმამ რომელმაც წიგნი მომიტანა, მითხრა ამ წიგნს ახლა დაგიმალავთო, იმიტომ რომ რო არ დაგიმალავთო, მერეო ღამეს გაათევთო. Μου το έχετε πει και άλλη φορά ότι κόβετε από τον ύπνο σας για να το διαβάσετε. თქვენო მამა ეფრემო ადრეც გაქვთ ნათქვამიო, რომ ძილს იკლებთო, რომ მამა ზაქარიას წიგნები წაიკითხოთ. Πέτρο μου αυτό το οποίο Ιω. εσείς κρατάτε εκεί και βλέπετε ότι ο γέροντας θεοπνεύσος κινούμενος πάντοτε βλέπετε έβαλε την ευχή εκεί που έχετε το δίωρον αυτό της ευχής. Δεν είναι απλό πράγμα αυτό. დიდი გადმოცემა გაქვთ თქვენ მონასტერში, ხედავთ ბერმა ανθρώπου κατά τον παθό να μεταμορφώσει τα πάθη του. ბერმა 2 საათიანი ესოს ლოცვა დაგიწესათო მსახურებად. Πνευματικής εργασίας. იმიტომ რომ იცოდა სულიერი მუშაობის, შინაგანი საქმიანობის, ადამიანის შინაგანი ფერის თვალების Δεν έχουμε διακοπές. როგორ ხდება. Κουραστήκαμε και θα τα αφήσουμε τώρα. არ არის სულიერ ცხოვრებაში, განსაკუთრებით მონაზვნებაში, რომ Έχουμε თქვათ მონაზვნობაში არ არის, რომ ეხლა დღეს დავიღალეთ ο άνθρωπος πλαστής დავიღალეთ და καθομοίωση
πρέπει αδιαλείπτως დღეს დავიძინებთ, კარგად გამოვიძინებთ, მსახურება აღარ იქნება αυτό επιβάλλεται και და βαρύνει ეს τη δυνάμει შეებულებასავით της გვექნება. γιατί είναι η δαιμονική ενέργεια, ο δαίμονας, που σήμερα δυστυχώς οι άνθρωποι αγνοούν. და როცა არ არის სულიერი მუშაობა, მაშინ Σήμερα οι Ευρωπαίοι მრავლდება დემონური ენერგიაც ადამიანშიც და გარემოშიც. σε προσωποποίηση του κακού. Είναι λάθος ის რაც დასავლეთში აღარ წამთ. που είναι λειτουργικά აღარ წამთ და ფიქრობენ, რომ ეშმაკი არის უბრალოდ გაპიროვნებული ბოროტება, სიმბოლური ასე Είπα ვთქვათ. και χθες στη θεολογική σχολή που λέει κάποιος εκεί για τους δαίμονες και λέω, ο ίδιος ο Άγιος Παΐσιος μου έλεγε, τον έπιασε μια φορά έτσι να προσεύχεται έτσι, რაღაცა მკითხეს უგუშინ ეშმაკებზე და გამახსენდა წმინდა პაისი ამბობდა, რომ ერთხელ არ ვიციო რა დამემართავ და გადავწყვიტეო ეშმაკზეო დამეწყო ესაო ლოცვა. γιατί προσεύχεσαι για μένα, δεν Da- θέλω να προσεύχεσαι για და μένα. გამოეცხადა თვითონ ეშმაკი Και όντως, და უთხრა არ მჭირდებაო შენი ლოცვა, რატო ლოცულობ ჩემთვისო. το συγκακότητα იმდენად არიან, δεν θέλουν. იმდენად გამჯდარია მათში შეუნანებლობა. Κανείς πνευματική συμπάθεια. Δεν το θέλουν αυτό. არ სურთ თანაგრძნობა ლოცვა. Πρέπει να ασκηθεί με τις διάφορες αυτές έτσι μεθόδους που οι πατέρες μας εσχύθηκαν και είναι τυχαίο, πατέρ Πέτρο μου, ότι ο Χριστός άμα το βαπτίσματι του წმინდანებმა გვასწავლეს ეს ყველაფერი, როგორ უნდა შევებძოლოთ მას, როგორ უნდა გამდევნოთ იგი. πώς εισερχόμαστε στην Εκκλησία. და არც ისაა შემთხვევითი, რომ უფალი ჯერ მოინათლა, გვანახა როგორ უნდა გავხდეთ ეკლესიის წევრები Και βαπτίστηκε. და მოინათლა თუ არა, Δηλιούσαν ότι είμαι ως πρόδρομος, επειδή ήξερε. Διότι είδε το πνεύμα το οποίο δεν είναι επ' αυτόν, διότι είπε η χάρις. იმ წუთში წავიდა და უდაბნოში იღვაწა. Την ανθρώπινη φύση και έρθει το πνεύμα και μείνει επ' αυτόν, αυτός είναι ο Υιός του Θεού. Και δηλίασε να του βάλει το χέρι του και να τον βαπτίσει και ο Χριστός τον πίεσε στην ουσία. Και τον πίεσε με ταπείνωση και βαπτίστηκε ένα μάρτυρο σώμα. Και μετά δεν είναι τυχαίο. გვაჩვენა ღმერთმა ყველაფერი გვაჩვენა როგორ უნდა Νηστεύσας ημέρα σε 40. როგორ გზა უნდა გავიაროთ. თანაც აქ იმასაც Το πρώτο που πρέπει να κάνει ο άνθρωπος είναι η άσκηση. აქ იმასაც გავიხსენოთ, რომ იოანე მიცოდა, რომ ძე ღვთისა იყო უფალი და ხელი უკან კალებდა, ვერ ბედავდა მის მონათლას და ფაქტიურად ქრისტემ აიძულა. Τον παλιά άνθρωπο. Και έτσι είναι. და მოინათლა თუ არა, მე წავიდა უდაბნოში, იმიტომ რომ ასკეზის გარეშე არაფერი არ გამოვა. Που ήταν σε κατάσταση έτσι, σας είχε πει και το φαγητό που έχω μπροστά μου βιάζω τον εαυτό μου για να το φάω. ვერ მაგითხრათ ადრე მithქვა, ნათქვამი გაქვთ, რომ Μπορεί ο μοναχός ისეთ ზოგჯერ ისეთ მდგომარეობაში ვარ სულიერში, რომ საჭმელი რომ აქვს საჭმელი თავს ვაძილებ, რომ საჭმელი ვჭამო. Ακούστε, έχει τέτοιον πόνο μέσα του. ესო მაშინ ხდებაო, მამა ეფრემი ამბობს. Είναι ότι πονάει για τον εαυτό του πρωτίστως. ისეთი გულის ტკივილი აქვს ადამიანს პირველ რიგში თავის თავზე Την άλλη, და მერე τις αμέτρητες ზოგადად ადამიანის სავალალო მდგომარეობას. და მერე კიდე მეორე მხრივ ხედავს რამდენ მოწყალებას ο οποίος გაიღებს είχε ღმერთი ჩვენ μέχρι მიმართ. και άθεος έλεγε, όπως μου είπε εδώ στο Βατοπέδι ήρθε, ένα παιδί 25 χρονών. Και μετά λέει που επίστευσα εις τον Θεό, γύρισα πίσω λέει, და რო ხედავს თავის მხრივ თავის ცოდვილობას და მეორე მხრივ ღმერთის უზომო მოწყალებას გული ტკივა. τις φορές, და ეს გულის ტკივილი არის, რომელიც არ აძლევს მას, ასე ვთქვათ, უფლებას είναι και λοιπά. დატკბეს რაღაცა ხორციელით, ნუგეში მიიღოს. Καταρχήν αγωνίζονται και χτυπούν τον παλιόν άνθρωπο των δικών τους, πως μεταπτωτικοί άνθρωποι φέρουν μαζί τους. ერთი კაცი იყო აქო, რომელიც იძახდა, რომ ათეისტი ვარო და ამბობდა ღმერთის შემეცნებაში რომ მოვედიო. Πατρός και πράγματι θέλουν პირველიო რაც შემემთხოვა, რომ უკან რო გავიხედე, დავინახეო ღმერთის საურაცხელი ჩარევაო ჩემ ცხოვრებაში. Οι Απόστολοι δίδαξαν εμάς προσεύχεστε. Δεν τους είπεν δέσποτα Κύριε Πάτερ Παντοκράτορ, που είναι προσευχές που τις έχει η Εκκλησία. Πάτερ ημών τους είπεν, λέει Πάτερ ημών. Είναι φοβερό πράγμα αυτό. იმიტომ რომ მამურად გვეპყრობა ღმერთი. Ο οποίος
Ήταν οι στάσεις μας του βίου του και μου έλεγε მოციქულებიც რო თხოვდნენ უფალს გვასწავლეო ლოცვა, არ უთხრა პირველი სიტყვები მეუფე და ყოვლის მყრობელო და ბრძანებელო, არამედ მამაო ჩვენო, მამობრივ თვისებას გაუსვა ხაზი. ბერი იოსებიც რო ასაკში რო შედივიდა, ამბობდა რომ გძნოფო ქრისტესო, განვიცდიო როგორც მამასო. და ადამიანი, როდესაც ამ მდგომარეობაშია, იმავდროულად ადამიანის სავალალო მდგომარეობა ზოგადად ადამიანური ბუნების დაცემულობას გლოვობს. ხდება რა მთელი კაცობრიობის ტკივილს იტვირთავს. წმინდა პაისი ამბობდა სხვათა შორის, რომ არ იცითო მონაზვნენის ერთი ამოხნეშაცო ამოხნეშასაცო რასარგებელი მაქვს სოფლიოსთვისო. მაგრამ ამ ყველაფერს უნდა განუწყვეტელი სულიერი მცდელობა. უნდა ადამიანმა დაუმორჩილოს თავი να καθαρίσει η καρδία. Γι' αυτό βλέπετε στο μοναχισμό, που ο μοναχισμός τι είναι? Είναι μια λεπτομερή στήριξη των εντολών του Ευαγγελίου. Και όμως χρειάζεται να κανείς έτσι να ταπεινωθεί και να υπακούει. და უნდა ისწავლოს კაცმა სიმდაბლე, უნდა ისწავლოს გაგონება, მორჩილება. Θεράπευεν ιόμενος πάντως στους πάσχοντας και λένε, ας πούμε, πολλοί, μα τι θαύματα έκανε ο Χριστός? Δεν έκανε μόνο αυτά τα συγκεκριμένα. Αφού ιάτρευεν, θεράπευεν όλους. Χριστემ ძალიან ბევრი სასწაული მოახდინა. Αυτό που μας είπε უამრავი. მაგრამ რა იყო მისი მთავარი საქმე? კი არ თქვა, რომ მარტო საკურნებლად ვარ მოსულია. არამედ მოვედი იმისთვისო, რომ ჩემი მომავლინებელის ნება აღვასრულო. და ამიტომ არის, რომ სულიერ ცხოვრებაში პირველი არის მორჩილება. Είναι εκείνος ο οποίος υποτάσσεται έτσι με ταπείνωση για να ενδυθεί την ταπείνωση του Χριστού. ვინც მდავდება თავს სიმდაბლებს, ქრისტეს ხასიათს იმოსავს. Και πάντα τα διατεταγμένα και να πει. მამა ზაქარია წერს ბერი სოფრონის სიტყვებს, რომ το πράγμα, γι' αυτό και ο Άγιος Σοφρόνης έλεγε ο Θεός είναι αγάπη, αλλά τολμώ να είπε, έλεγε ότι είναι και ταπείνωση. წმინდა სოფრონი ამბობდა, რომ ღმერთიო სიყვარულიაო, მაგრამ გავბედავ და ვიტყვე, რომ ღმერთი არისო სიმდაბლეო. და ერთ-ერთი მთავარი მცნება სახარებაში არისო, როცა უთხრა უფალმა მოწაფეებს, რომ ყველაფერიო ნაბრძანებიც რო გააკეთოთ, თქვითო, რომ უხმარი მონები ვიყავით და რაც გვევალებოდა ის გავაკეთეთ. და რაც ცუდი რამეა, როცა მონაზონი გინდა დედა მამა განიკითხავს მოძღვარს. ასეთმა მონაზვნებმა არ იციან რა არის სიხარული, არ იციან რა არის მშვიდობა. იმიტომ რომ სიხარული არის არა ფსიქოლოგიური მდგომარეობა, არამედ სულიერი. ერთხელ ეფრემ კატონაკელთან დავჩიო, სტუდენტი ვიყავიო. და პირველი სკვნილი მაშინ მომცა და მითხრა, რომ პირველიო ნაყოფი, რასაც მოგცემსო, რასაც მოგცემსო, არისო სიხარულიო. და მართლაც ძალიან იყო ჩემთვის მაშინ იყო გამოუცდელი ძალიან დიდი სიხარული. იმიტომაც არის შეიძლება რომ ბერძნულში სიტყვა მადლი და სიტყვა სიხარული ერთი ფუძიდან არის. Χριστιανός, διότι το Ευαγγέλιο δεν είναι μόνο για τους μοναχούς. Οι άλλο Ευαγγέλιο έχουμε εμείς, οι μοναχοί και άλλοι
οι λαϊκοί αδελφοί μας. Όχι. Αλλά μέσα μας έχουμε αυτό, βιώνουμε αυτό το μυστήριο. Όσο τηρούμε τις εντολές, τόσο ეგ ελεύθεροι. არის საიდუმლო Και ενώ βλέπεις ότι საიდუმლო καταλαμβάνει ο ეკლესიაში δούλος რომ του Θεού, ας πούμε, είναι Εφραίμ, ξέρω εγώ. Στην კაცი ουσία რაც είμαστε მეტად θέλα, ემონება ღმერთს და εργασία που ემორჩილება, είμαστε ελεύθεροι. ხოლო მონაზონი რაც მეტად მორჩილია, უფრო მეტ თავისუფლებას გრძნობს. Και η ვართ αλήθεια ღმერთის είναι მონები და ამითი εγώ სხვა είμαι მონობებისგან η αλήθεια თავისუფლდებით. Και და αυτός ნამდვილ όσο ცხოვრებას γνωρίζει την ვიწყობ. αλήθεια, τόσο και είναι ελεύθερος. იმიტომ Όσο რომ στην αλήθεια και η αλήθεια ελευθερώσει εμάς. რაც მეტად იცავს ღმერთის მცნებებს, უფრო მეტად შეიცნობს ღმერთს ჭეშმარიტებას. და ამბობს უფალი, შეიცანითო ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგათავისუფლებთ თქვენო. Που εδέχομαι αυτά τα βασανιστήρια και τα φρικτά. Και δεν το λέει αυτό, δεν το γράψαν ίσως οι αδελφές αυτό. Όταν μου έλεγε ο Άγιος Παΐσιος, όταν η Αγία Ευθυμία του διηγόταν τα μαρτύρια της, είναι ένα μυστήριο და αυτό. Τα έβλεπε στον ეხლა τόπο მადლსაძლე იღებს მე ადამიანი, რომ აქვს შესაძლებლობა საშინელი მოწამეობებს კი მოითმენოს. წმინდა ეფიმია რო გამოეცხადა წმინდა პაისის, არ ვიცი ეს წიგნში დაწერეს თუ არა, მაგრამ წმინდანმა თვითონ მე მითხრა, რომ როცა წმინდანი უყვებოდა თავის მოწამეობას, იმ წუთში, იმავე წუთს წმინდა პაისი ხედავდა ამ ყველაფერს. ანუ რასაც უყვებოდა წმინდანი, ხედავდა ამ ყველაფერს. და ამბობდა είναι ότι ο Άγιος Παΐσιος μου έλεγε ότι η Αγία Ευθυμία δεν διάβασα ποτέ, ήξερα την Αγία Ευθυμία, λέει για τον τόμο και λοιπά, για την Τετάρτη Οικουμενική Σύνοδο, αλλά δεν ασχολήθηκα ποτέ να διαβάσω με λεπτομέρεια το βίο της. მაგრამ რო ვიცოდნოდაო რა დიდება არისო ცაშიო, უთხრა წმინდა ეფემიამ, უფრო მეც დავითმენდიო. და საოცარი კიდე ის არის წმინდა პაისი ამბობდა, რომ მაინდა-მაინც დიდი ის არ მქონიაო, წმინდა ეფემიაზე არაფერი არ ვიცოდიო, არც წამიკითხავსო, მარტო რაც ყველა მიცის რა, რომ მეოთხე მსოფლიო კრებაზე ტომოსი ეჭირა მართლმადიდებლების და რაღაცა, ანუ არაფერი არ ვიცოდიო დამატებით. Και σου λέει ότι η Θεία Κοινωνία είναι το παν, αυτοί να κοινωνούμε συχνά, δεν χρειάζονται οι άλλες ασκήσεις και όλα αυτά. Ενώ είναι λάθος μεγάλο. Αυτό ότι η Θεία Κοινωνία είναι το μυστήριο είναι. Δεν το αρνείται κανείς. Αλλά υπό προϋποθέσεις. Και αυτό δεν θα ξεχάσω ποτέ όταν ο νυν Άγιος Λεμεσού, ο αδελφός μας, έγινε ιερομόναχος τότε, ήταν μέσα στη Συμμονή Κουτουρμοσίου τότε. Και τότε χαρήκαμε όλοι που έγινε ιερομόναχος και όντως έτσι φαινόταν η χάριση στα πάνω του της ιεροσύνης. Και τον αγαπούσε ο Άγιος Παΐσιος πάρα πολύ, αυτόν ιδιαίτερα, πιο πολύ από όλους μας τον αγαπούσε. Ασκέζας რაც შეეხება του λέει να μου λειτουργήσεις Παπαθανάσιο, του έλεγε τότε. Και πήγαινε εκεί και του λειτουργήσε. Και μας το είπε και εδώ στη σύνδεση. როდესაც მეუფე ათანასე ლიმასოლელი გახდა მღვდელი, გაგვიხარდა ყველამ, ჩანდა მღვდლობის მადლი მასზე. αρκεί να μην τη ζητάω μοναχός ποτέ. და წავიდა წმინდა პაისისთან ერთიო წირვა ჩაუტარებ. Γι' αυτό και μια φορά θυμήθηκα τον πατέρα Ζαχαρία που έλεγε γιατί δίνουν αυτό που θεωρείται. და წავიდა წმინდა პაისისთან და წმინდა პაისი მუთხრა რომ ის არისო დიდი მადლიაო, მღვდლობაო, დიდი პატივიაო, საკმარისიაო ადამიანმა თვითონ არ მოითხოვოსო მღვდლობა. მონაზვნობაზეა განსაკუთრებით ლაპარაკი. მაგრამ ის რაცო მღვდლობაში მღვდელმოქმედების განცდას მოგცემსო, არისო სკვნილი და ასკეზაო. ანუ წირვაც კი ყველაზე დიდი რამე რაც არის და წმინდა ზიარება, არ აძლევს ადამიანს იმას, რაც უნდა აიღოს ადამიანმა, თუ პირადი მუშაობით არ ემზადება სულიერით. იმიტომ რომ ასკეზი და სულიერ სკვნილი იესოს ლოცვაში გარჯა არის ის, რაც ადამიანს გულს უწმინდავს და აძლევს სულიერი ცხოვრების შეგრძნებას, სულიერ შეგრძნებას. Γι' αυτό είναι αυτό που συντηρεί τον άνθρωπο μέσα στην Εκκλησία. Γι' αυτό και ο Άγιος Σοφρονός έλεγε δεν θέλω
Δεν θέλω να είναι χριστιανός κανείς χωρίς. წმინდა სოფრონი გახსოვთ ამბობდა Θυμάστε που το έλεγε. არ არისო რწმენა დოგმატების გარეშე, არ არისო ქრისტიანობა ეკლესიის garaშე და არ არისო Δεν θέλω να είναι κανείς χριστιανός χωρίς άσκηση. ქრისტიანობა ეკლესია ასკეზის garaშე. Βοηθά στη μεταμόρφωση. Διότι βλέπετε და არ მღვდლობის არ მოთხოვნაზე გახსოვთ მამა ზაქარიაც ამბობდა რომ იმიტომ არისო ხელდასხმის დროსო ხელდასხმოს სხვები აცმევენო რომ ამითიცო სიმბოლურად აჩვენოსო რომ თვითონ თითი არ გაუნძრევია ამისთვის. αυτός ήταν ο Θεός, ο Χριστός, ორჩილებით იღებს მღვდლობას. Θεός Πατήρ, Θεός Υιός και Θεός Άγιο Πνεύμα. Είχε άμεση και αδιάλειπτον και αιώνιον ένωση. უფალიც დედამიწაზე რო იყო ამბობდა რომ მეო მამის την προσευχή του Θεού και να μας δείξει ხედავთ ბოდიში უფალიც განმარტოვდებოდა ხოლმე ლოცვისთვის. რა შეჭირდებოდა უფალს განმარტოვება ლოცვისთვის, განუყოფელი იყო მამასთან, განუშორებელი. Λέει μέσα στη βιογραφία του που την διάβασα έτσι πολύ όταν ήμουν και γονέος, τον είχα σε μεγάλη περιοπή τον Άγιον Ιωάννη και μάλιστα έλεγα εγώ θα γίνω σαν τον Ιωάννη της Χρουστάνδης, βλαγίες, στον άγνωσμα. იოანე კრონშტანდელის ცხოვრებაში, რომელიც ძალიან მიყვარს და ბავშვობაში მინდოდა მისთვის მიმებაძა, წერია რომ ხშირადო განმარტოვდებოდაო, ხალხს შორდებოდა და მარტო ლოცულობდაო. ეს არის ყველა ადამიანისთვის აუცილებელი რამ. საუნჯეში უნდა შევიდეს ადამიანი თავის გულში და იქ უნდა ისწავლოს ღმერთთან ლაპარაკი. Είναι ταμείον, είναι στην ουσία η βαθία καρδία του ανθρώπου. საუნჯე, რაზეც ქრისტე ამბობს, არის ფაქტიურად ღრმა გული, რასაც მამები ამბობენ. ეძახიან. ამისთვის საჭიროა ქონდეს სულიერი მოძღვრის-სადმი აბსოლუტური ნდობა, რწმენა, როგორც ღმერთი ითხოვდა ყველა განკურნების წინ ადამიანებისგან რწმენას, ერთს უთხრა დიდი დედაკაცო დიდი რწმენა გაქვო, მეორეს უთხრა ისრაელშიც არ მინახიაო ასეთი რწმენაო. და მონაზვნისთვის ეს არის სულიერი მოძღვარი. და მოძღვრის სიტყვა უნდა იყოს ჩვენთვის კანონი. ჩვენი მხრივ ეს არის, ჩვენი მხრიდან ეს არის სიმდაბლე და მდაბლებს კიდე ღმერთი მადლს აძლევს. Και βλέπετε ο γέροντας, ο Άγιος Σοφρόνιος, γέροντα Πέτρε, το ότι είδε, αδελφέ μου, εγώ αυτό με συγκλονίζει πραγματικά, το ότι μέσα στους 2.000 μοναχούς είδε τον Σιλουανόν και τον κατάλαβε. Πέρι Τσμίδα Σοφρόνη και σου λέει, έλεγαν μερικοί, ο Σιλουάνος είναι ένας ευλαβής Πέρι Σοφρόνη ხედავთ როგორ ამდენ ასეულ მონაზონში გამოარჩია წმინდა სილვანე და იპოვა მიხვდა რომ სულიერი ადამიანი იყო. იმიტომ რომ ბევრი იმ დროს ვერ დააფასა და ვერ ხვდებოდა წმინდა სილვანეს ზომას, საზომს. Είναι ευεργέτης του Ορθοδόξου μοναχισμού και ιδιαίτερα ευεργέτης του Αγίου Όρους. Το ότι έλεγε ο γέροντας μου μακαριστός ο Ιωσήφ ότι ένα μέσο που επανειδρήθη και επαναπανδρώθη του Αγίον Όρους და ის რომ წმინდა სოფრონიმ გამოარჩია წმინდა სილვანი და მე მასზე წიგნი დაწერა, გახდა ერთ-ერთი მიზეზი ათონის სულიერი აღდგინებისა და ადამიანების გავსებისა. ასე ამბობდა ჩვენი მოძღვარი. ως θεόσοφος, ως άνθρωπος αληθινός του Θεού, παρουσίασε και σχολίασε θεολογικά την ορθόδοξη βιωτή και δίτιμη. იმიტომ რომ წმინდა სოფრონიმ როგორც ღვთივ გაბრძნობილმა და გონება განათლებულმა გასაგებ ენაზე, თანამედროვე ენაზე საოცრად გადმოცა მართლმადიდებლური სულიერი ცხოვრების არსი და სხვადასხვა მხარე და ბევრი მწვალებელიც არამართლმადიდებელიც მოიყვანა მართლმადიდებლობაში. Είχε στην Κύπρο μερικά μοναστήρια, κάτι μοναχούς οι καημένοι που δεν ήξεραν τι τους γίνεται.
καμιά φορά να τσακώνονται μεταξύ τους, καταλαβαίνεις τώρα εμείς οι νέα παιδιά. ეგ ეხმარება ადამიანს და მეც დამეხმარა მონაზვნობაში. Μερικούς κληρικούς, იმიტომ რომ მაშინ ჩვენ დროს კვიპროზეც არ იყო მონაზვნობა. ცალკეული პიროვნებები იყვნენ და უმეტესობა მონაზვნების ეკიდე თვითონ არ იცოდნენ რა არის მონაზვნობა, ზოგჯერ ჩხუბობდნენ კიდევაც ერთმანეთშიო. და წმინდა სოფრონიმ კიდე დაანახა ქვეყანას რა არის მართლმადიდებლური მონაზვნობა. Είναι αστείο πράγμα. Αλλά ξαναγεννιόμουν, θα γινόμουν πάλι μοναχός. Δεν μου είχε περάσει από το διάστημα. Μήπως... და როცა კაცმა ესე იცის რა არის მონაზვნობა, სხვა შემართება და სხვა აზრი აქვს ყველაფერს და მეც რომ 100-ჯერ რომ მქონდეს, რა თქმა უნდა, რეინკარნაცია სასაცილო რამეა, მაგრამ რო არსებობდეს 100-ჯერ რომ დავაბადებულიყავი, 100-ჯერვე მონაზვნად გავხდებოდი. ამისთვის მადლობ ღმერთს. να ρωτήσω κάτι. კითხავ თუ რაღაც. Εσείς είχατε γνωρίσει τον Άγιο Εφραίμ τον Κατουνακιώτη πολύ καλά. Από πολύ წმინდა ეფრემ კატუნაკელს ძალიან კარგად იცნობდით. Και θυμάμαι που λέγεται στο βίο του ότι βρήκε τη χάρη μέσα από τα δάκρυα. Και ο Όσιος Ιωσήφου Εσυχαστής του είπε με τα δάκρυα βρήκε τη χάρη, με τα δάκρυα συνέχισε. Αλλά ο Παπαεφραίμ επίσης έδινε έμφαση και στην ευχή. და ამბობდა ბერმა იოსების იხასტმა წმინდა იოსებმა უთხრა ეფრემს რომ შენო მადლიო ცრემლებით იპოვეო და ცრემლებითვე გააგრძელეო. მაგრამ ასევე დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა იესოს ლოცვას. რა სიტყვით? ლოცვა ერთმანეთზე არას დამოკიდებული. ამბობდა წმინდა ეფრემი ლოცვაო ლოცვის რაოდენობასო მოაქვსო ლოცვის ხარისხი. ამასო მოაქვსო მერე გულის წვა, ესე ვთქვათ, გლოვა, შინაგანი. და როდესაც ეს გლოვა შინაგანი იზრდება, მერე გადადის სრემლებში. არტირის ადამიანი დეპრესიის გამო ან მელანქოლიის ან რაღაცა ფსიქოლოგიური ზიანის გამო. Βλέπετε κλαίει όταν βλέπει έναν νεκρό γνωστό του πρόσωπο μέσα στο φέρετρο. Σου λέει πάει, τελείωσε. Και άρχισε και κλαίει. Κλαίει και πότε όταν δει τον εαυτόν του. როგორც კაცი თავის მკვდარს დატირის ჭირისუფალი, ესევე ადამიანი, რომელიც ხვდება როგორი შექმნა ის ღმერთმა და ეხა რა მდგომარეობაშია და რა უმადურია, ამას დაიტირებს და როდესაც ადამიანს სუფთაგული აქვს, წმინდანია, მაშინ ეს მისი ცრემლები უკვე მთელ მსოფლიოზე გადაიღრება. წმინდა ათანასე ათონელზე ამბობენ, რომ ქამარში ქონდა მუდმივად ცხვირსახოცი, იმიტომ რომ სულ ცრემლები მოსდიოდა. Τόσα χρόνια έζησα, περίπου 30 χρόνια μαζί του. Δεν εκκοινώνησε ποτέ χωρίς δάκρυα. ბერი იოსებიც ასე იყო. ძალიან ბევრს სტიროდა, არასდროს არ ზიარებულა ცრემლების გარეშე. Συνήργησαν και οι Άγιοι αυτοί με τον αγώνα τους. ეგო მამაო არიო რა არიო ღმერთის ნიჭიაო თუ თვითონაც გაისარჯენო. ადამიანის თავისუფალი ნება არ შეცვლილა დაცემის შემდეგაც. და ამიტომ ღმერთი ნიჭებს გვაძლევს, მაგრამ ყოველთვის ელოდება ჩვენ არჩევანსაც. თითოეული სიტყვა ქრისტესი არის მარადიულობის მატარებელია და აბსოლუტური ჭეშმარიტებაა, მაგრამ ხედავთ რას ამბობს. Πρέπει και εμείς έτσι να αποδείξουμε αυτό το πράγμα. ვისაც უნდაო შემომიდგესო უარყოს თავი, ვისაც უნდაო, ანუ არჩევნის
Και βλέπω ότι უფლება όσο დაგვიტოვა. ασχολείται ο άνθρωπος, τόσο και του δίνεται. Τόσο και του δίνεται αυτός ο πόθος. Διότι βλέπετε η βάση της Ορθοδόξου πνευματικότητας δεν είναι το θέλω. Που είναι και αυτό το θέλω, είναι κάτι. თან კიდე მნიშვნელოვანი ის არის სულიერ ცხოვრებაში, რომ Και αυτό τι კი არ უნდა προσεγγίζαμε უნდოდეს χθες თან το მარტო πράγμα. ადამიანს, Το არამედ Άγιο უნდა Εκκλησιαστήριο και დიდი διαγέσιο είναι διατάφτη. წადილი უნდა Δεν ქონდეს προτιμώ ამის ή θέλω τον βίο της ασκήσεως ή μου αρέσει და ποθώ, რაც უფრო τον βίο της მეტად უნდა ασκήσεως. ადამიანს და რაც უფრო მხურვალეა მისი სურვილი, Πρέπει είναι მეტათაც αδιάκριτος ეძლევა. και πρέπει ο άνθρωπος ხედავთ συνεχώς ახკვეცის საიდუმლოშიც რო να εβρίζει ეკითხებიან στο Θεό να του δίνει, να του ახსაკუეც δίδεται რისთვის προστίθεται. მოხვედიო, ამბობს მეო Γι' αυτό βλέπετε ბოθო αυτοί οι არის άνεργοι άνθρωποι ძალიან τους დიდი სურვილი ενανούσαν მაქვს, τον άνθρωπο. წადია Δεν μας ასკეტური έλεγαν περί ცხოვრება. οικονομικών πραγμάτων. Πήγαινα στο γέροντα του Ιωσήφ να του πω για το βατοπέδι. Ένα βατοπέδι είναι და το κέντρο ამის της ფონზე μέριμνας. Και εγώ ამის ταλέπορος ფონზე εγώ მე που δεν έχω ადამიანს σωτερική ζωή. ამ ქვეყნიურ Έβαλε ο საქმეებსაც Θεός εγώ აკეთებს στον Ηλία იძულებით. στην μέριμνα. Και ήμουν εκφύσιος άνθρωπος αμέριμνος εγώ. Δεν είχα έτσι. ბერთან Δεν იოსებთან რომ ήμουν მივდიოდი έτσι. ხოლმე Δεν ზოგჯერ μ' άρεσε να είμαι. აუცილებლად რაღაცებზე უნდა დამელაპარაკავ, რჩევა მეკითხავ. და ვატოპედი არის იცით რომ არის საზრუნავების ის არის ეპიცენტრი. თან მე არც ვიყავი ადამიანი რომელსაც არ მიყვარდა საზრუნავები ბევრი, მიყვარდა ლოცვა კითხვა. Και μου έκανε εντύπωση. და ცოდას რომ ველაპარაკებოდი, ხვდებოდი მე რომ ცუდად Ότι δεν μπορώ, μου λέει, συνεχώς αυτό που λέει ο Απόστολος Παύλος. არ მოწონდა რა, იღლებოდა. იღლებოდა. Θέλω να είμαι πάνω. იღლებოდა. Κάτι μου λέει μόνο για πνευματικά να μιλώ. ან უნდოდა მარტო სულიერ Τα διαφορεί, λέω. მარტო სულიერზე იყო რაზეც ხალისით ლაპარაკობდა. Ήμουν και κριτής. Όμως ήμουν σε πλάνη. Ήμουν σε πλάνη γιατί πήγα να κρίνω έναν άνθρωπο θεοφόρο. და ზოგჯერ მეგონა რომ თავს არიდებს მეთქისა და ცოტა შეიძლება განკითხვასავით გამომდიოდა, მაგრამ არ შეიძლება სულიერი ადამიანების განკითხვა, იმიტომ რომ არ ვიცით როგორ ფიქრობენ და როგორ მსჯელობენ. Υπάρχουν μοναχοί που είναι διακονητές, έχουν υπεύθυνο έργο. Και οπωσδήποτε πρέπει να έχουν μια προσοχή στη διοργάνωση του διακονήματος κλπ. Αυτό που βλέπω ο Γέροντα είναι ότι έχουν μια εντυπακοή, μια αμέριμνο μέριμνα. Και αυτό είναι და საოცარი კიდე ის არის მონაზვნობაში, რომ ყველას აქვს თავისი რაღაც ვალდებულება. აბარია ყველას რაღაც საქმე და უნდა გააკეთოს, კაცმა უნდა გააკეთოს ეს საქმე დიდი ყურადღებითა და პასუხისგებლობით. მაგრამ როცა სწორედ აკეთებს ადამიანი და მორჩილებით აკეთებს, მაშინ ακόμα και οι προχωρημένοι μοναχοί μας έλεγε στη διακονία τους να λένε προφορικά την ευχή. აქვს უზრუნველი ზრუნვა. ანუ ზრუნავს სამი საქმეზე, მაგრამ ეს ზრუნვა მას δεν έχει την ικανότητα არ აქვს სტრესი, არ აქვს დაძაბულობა. და რადგან საქმეს აკეთებს კაცი, ამიტომ როცა ფიზიკური არის საქმიანობა, იოსები ამბობდა, უფროსიც რო იყოსა დიდხნიანი მონაზონიცო, კარგიაო რომ ლოცვაო თქვასო პირითო ან ჩურჩულით. იმიტომ რომ საქმის დროს ადამიანს უჭირს ისეთივე კონცენტრირებული იყოს, როგორც მაგალითად იმაში ცალკე როცა და ლოცულობს. Γέροντα, ένας τρόπος που περιγράφεται η κατάσταση της πλάνης είναι όταν ένας μοναχός, για παράδειγμα, παίρνει μια αρετή και την απολυτοποιεί. ცდომილების ერთ-ერთი სახეობა მამავისიც არ არისო, რომ რომელიმე სათნოება ეს აბსოლუტიზებას ახდენს. მონაზონისთვის რა არის? როდესაც მონაზონი როცა მონაზონი რომელიმე ეგრე სათნოება ეს აბსოლუტიზებას ახდენსო, აუცილებლად დიდი ეს ნიშნავს, რომ დიდი აზრი აქვს თავის წარმოდგენა აქვს თავის თავზე. Τι να κάνω, ο γέροντάς μου έχει ιδέα για τον εαυτό του, τσακώνεται με τους κορμικούς που έρχονται εκεί και διάφορα.
Τον είδα αυτόν τον μοναχό και τον εσπλαχνίστηκα, τον λυπήθηκα. Σε τέτοιο σκοτισμό, παιδί μου είναι γέροντας και εσύ κρίνεις το γέροντά σου. ერთი მონაზონი მოვიდა გარეთ ერთხელ და ახალმოსული და თავის მოძღვარის კრიტიკა დამიწყო. Και ακριβώς είδες μοναχόν, πατέρ Πέτρε μου, შემეცოდაო. να κρίνει το γέροντα, έχει μεγάλη ιδέα για τον εαυτό του. მონაზონი, რომელიც განიკითხავს თავის მოძღვარს, Συνόδρος ο Σουδίτης, μάλλον το λέει αυτό, αυτός ο μοναχός θεωρεί τον εαυτό του συνετότερο του γέροντος. როცა განიკითხავს მოძღვარს, იცოდეთ რომ აქვს დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე და არის დაბნელებულზე დაბნელებული. Το πέπλον της ευλαβίας είναι έχει βλάβη μέσα. და ღვთის მოშიშებისა და მორწმუნეობის ნიღაბქვეშ დიდი რაღაც სულიერი გაჟონვაა. წმინდა პაისი ამბობდა, არიონ ადამიანებიო, რომელსაც აქვთო ევლავია მევლავი, სიტყვათა თამაშია. ღვთის მოშიშება ოღონდ არასწორი რა. Τώρα έχουμε έναν αδερφό εδώ που ασχολείται με τον Σοκράτη και θέλει να προβάλλει τη βιωτή του Σοκράτη που και ξέρετε εδώ στο Αγιορώνος του Σοκράτη και τον Πλάτωνα το έχουν στους ναύτικες των εκκλησιών. Στον τοίχο, ναι. Ναι, και πόσον έλεγε εν είδα ότι ουδέν είδα. Βέβαια Გადავთ სოკრატე რო სოკრატე ამბობდა ერთადერთიო რაც ვიციო ის არის რომ არაფერი არ ვიციო. Βλέπετε ότι ο μοναχός είναι εκείνος ο οποίος ο σωστός μοναχός, ο σωστός ασκητής, ο σωστός χριστιανός είναι αυτός που έχει μια μετριοφροσύνη. სწორ ქრისტიანს, სწორ მონაზონს უნდა ქონდეს ეს ზომიერი აზროვნება, მდაბალი აზროვნება. Συνεχώς λες, μα πώς με ανάγκη το Θεό να πατώ το πόδι. კაცი იმას უნდა ფიქრობდეს დედამიწა როგორ იტანს მის ყოფნას. ისეთი უმადურია ადამიანი. Και αφού βλέπετε και ο Άγιος Δαβίδ, ο μεγάλος ασκητής αυτός, έλεγε συνέχεια εκ των γρυφίων μου καθαρίσω. დავით მეფეც რას თხოვდა ღმერთს გახსოვთ? დიდი ასკეტი იყო თან დავით მეფე, ამბობდა ფარულთაგან ჩემთა გამანთავისუფლეო. ანუ ხვდებოდა რომ აქვს ბევრი რამე რაც თვითონ არ იცის, ნაკლები ცოდვები, ვნებები. αυτοκατηγορία κλπ. Δεν έχουν σχέση με την απόγνωση ποτέ. Βλέπετε ο Άγιος Σιλουανός του πήρε τον λόγο αυτόν το οποίο მაგრამ ქრისტეს მიერ ეგეთ თავის ბრალობას და სიმდაბლეს საქმე არ აქვს. სასაწარკვეთილებასთან საქმე არ აქვს. Αλλά όμως βλέπεις ότι საერთო. στην περίοδο που ζούσε ο Άγιος Σιλουανός του λέει ο Χριστός κράτα το νου σου εις τον Άδη και μη απελπίζω. წმინდა სილვანიც იგივეს არ ამბობდა, ჯოჯოხეთში გეპყრას გონებაო და სასო არ წარიკვეთო. მიუხედავად იმისა, რომ არაფერი ახალი წმინდა სილვანეს არ უთქვავს, უბრალოდ ახალ დროში და ახლებურად ის თქვა, რაც ადრე მამები ამბობდნენ. Ότι θα πάω στον παράδεισο. Δεν είναι ότι πιστεύω μόνο ότι θα πάω στον παράδεισο, που με τη χάρη του Θεού θα πάω, ας είμαι αμαρτωλός. Βιώνω τον παράδεισο. ეს ჯოჯოხეთი ისევე როგორც 64 ეს მაცხონებელი ჯოჯოხეთის განცდა არის ხელშესახები ემპირიული, ისევე როგორც 64 არ არის მარტო 64 ის რო კაც აბსტრაქტულად წამს რომ მოკდება და 64-ში წავა. არამედ ამავე ქვეყანაში განიცდის 64-ის. ეს არისო მარადიული ცხოვრება, რომ შეგიცნა შენ ჭეშმარიტი ღმერთი და რომელი მოავლინე იესო ქრისტეო, που ამბობს უფალი თავის უკანასკნელ ლოცვაში. Έτσι είναι. Εσάς ο γέροντάς σας περίμενε το θάνατο σαν ένα φίλο. Თქვენი მოძღვარიო, Πηγαίναμε το απόγευμα να το δούμε. თქვენი მოძღვარიო სიკვდილსო ისე ელოდებოდაო, როგორცო მეგობარს. Όταν εγώ έτσι δεν μου άρεσε αυτό. Και του λέω γέροντα, γιατί θέλετε να πεθάνετε, να μας αφήσετε και ιδιαίτερα εγώ που είμαι εδώ στο მე ვეუბნებოდიო, θα είμαι μόνος μου მე ვეუბნებოდიო, რომ και μου λέει παιδί μου άκου να δεις. Όταν მამაო, რატო გინდა თო ესეო სიკვდილიო? ως ενεσόπτρο και ενενίγματι. ჩვენო გჭირდებითო ძალიანო. Και αυτό θα τον δει κανείς όταν φύγει από εδώ. Έτσι μου λέει. Αλλά μη στενοχωριέσαι μου λέει.
და ბერი ამბობდა რომ ისო რაზეცო ვოცნებობდითო რასაც ველოდითო და რასაც აქო ბუნდოვნად და თითქოს სარგეში ვხედავდითო იქო შევხედავთ და ვნახავთო პირისპირო როგორ არ უნდა მიხაროდესო და მაგრამო შენო ნუ გეშინიაო თუ ღმერთის წინაშეო კადნიერებას პოეფო უფრო დაგეხმარებაო კითხვები გვაქვს Η εξής, ρωτάει εδώ κάποιος, η ασκητική οδός προς την αγιότητα διέρχεται πάντοτε από την έρημο της θεοεγκατάλειψης? სიწმინდისკენ მიმყვანებელი ასკეზა ყოველთვის ღვთის მიტოვების უდაბნოს გავლით გადისო? ფაქტობრივად ღვთის მიტოვება არ არსებობსო. არ არის რომ ღმერთმა მიგვატოვოს როდესმაო. ღმერთი ყოველთვის ჩვენთან ერთად არისო, მაგრამ არასდროსო არის ზოგჯერ უბრალოდ ადამიანს არ აძლევს თავისი თანყოფნის შეგრძნებას. Πόσο χρειάζεται ο γέροντας σε ένα μοναχό. Πολλές φορές δηλαδή έβαλα τα χέρια μου επί των τύπων των ύλων και ψηλάφισα και κράτησα εκεί ότι πόσες φορές μπορεί να πλανεθεί ένας μοναχός μέσα στον αγώνα του και θέλει να είναι γέροντας. Როგორ ჭირდება ამ წუთებში როგორ ჭირდება მონაზონს მოძღვარი. Δεν μπορεί να συγκριθεί με άνθρωπο. Να πεις Θεός επί της γης, Θεός επί της γης δεν υπάρχει. Και έλεγε άνθρωπος αυτοσύμβουλος καθε αυτού πολέμιος. Βασίλη დიდი, რომელიც ადამიანი შეიძლება არ არის ვინც შეიძლება შეედაროს, ისეთი დიდი იყო. ღმერთივით იყო დედამიწაზე, ამბობდა თვით მრჩეველი კაციო არისო თავის კაცის მტერიო. და საჭიროა რომ ამ გაჭირვებების დროს როდესაც ღვთის მიტოვების ასე ვთქვათ პერიოდი აქვს ღმერთ მოკიდოს მოძღვარმა მონაზონს ხელი და გაიყვანოს მეორე ნაპირზე რა. Ήθελαν να τον επασχολούσαν αν θα κάτι να κάνει κλπ. Και δεν του φανέρωνε ο Θεός. გახსოვთ მონა ერთი ბერზე რო არის პატერიგონში რაღაც წლები ლოცულობდა დიდი ხანი ლოცულობდა რაღაცა რო გაიხსნა ღმერთს რაღაც პასუხი მიეცა და ავერიღებდა და მაშინ თქვა რომ მოდიო წავალ და მეზობელს კითხავო და თქვა გადაწყვიტა თუ არა ესა გამოეცხადა ანგელოზი და უთხრა ότι ακόμα και όταν η αίσθηση της χάριτος μειώνεται, το πρόσωπο του γέροντος γίνεται μια άλλη χάρη στη ζωή του μοναχού. და ფაქტობრივად δεν είναι ανθρώπινη παράκληση. Η παρουσία και η παρηγορία του γέροντος είναι θεία παράκληση. იმიტომ რომ ღმერთის μην κυνηγάτε την ανθρώπινη παρηγοριά. ღმერთი ისა მოძღვრის ამ ღმერთის მიტოვებულების პერიოდში ფაქტობრივად მოძღვარიც არის ღვთის საფრთხო ნუგეშის ფარგლებში, ანუ ადამიანს არ აქვს ნუგეში ღვთისგან პირდაპირ, მონაზონი არ უნდა ეძებდეს ადამიანურ ნუგეშს და ეს ურთიერთობა მოძღვართან და მოძღვრის დახმარება არის საფრთხო ნუგეშის ფარგლებში და ჩარჩოში. არ ითვლება რომ არის ადამიანური ნუგეში. Βλέπεις ότι ο μοναχός αποτάσσει σε την μάνα που το γέννησε. Δεν υπάρχει μεγαλύτερο πρόσωπο. მონაზონი ყველას უარყოფს, დედასაც კი, რომელმაც ის გააჩინა. მაგრამ მიუხედავად ანუ ნებისმიერი ერული ნუგეში და ძმაკაცობა და ქალობა არ უნდა იქონდეს, მაგრამ მონაზონი მოძღვარი არ შედის ამ რიგში. პერიოსები გვეუბნებოდა ხოლმე ყოველთვის სხვა არიო მეგობარი და სხვა არიო ძმაო. მოძღვარსო ვერავინ ვერ შეუცვლის მონაზონს.
βιώνει τη σχετικοποίηση της ανθρώπινης παρακλήσεως, της ανθρώπινης παρηγοριάς. და მონაზონი ხელშესახებად გძნობს რამდენად Όπως λέγει რამდენად είναι δεσπόσεις επί των ορωμένων και των μη ορωμένων. როგორი ის არის რა ქვია Έτσι είναι. Γι' αυτό η πνευματική ζωή არა მდგრადი რამე არის ადამიანური ნუგეში და არა არსობითი რა και ადვილი. βλέπει τη Θεία Λειτουργία, γέροντα, το ξέρετε πολύ καλά. Την έδωσε με δύο ιδρυτικούς λόγους ο Κύριος. Λάβετε, φάγετε, πείτε ხედავთ რომ მთელი წმინდა ისა წირვა ფაქტიურად უფალმა ორი სიტყვით გადმოგცა. მიიღეთ და სჭამეთ და სვით ამისგან. და იმ დროს როცა სულიერი ცხოვრება, მონაზნობა, როგორ დეტალურად და როგორი და სქოლასტიკურად, როგორ ყველაფერი გადმოგცეს. Γι' αυτό πρέπει να ακολουθούμε κατά γράμμα τις ρίσεις. ამიტომ რაც მინდა მამებმა დაგვიწერეს და დაგვიბარეს, უნდა ყველაფერი დიდი გულმოდგინები და ზედმიწევნა დავიცვათ. Προφητικό γεγονός. ბერი წმინდა სოფრონი ამბობდა, მონაზვნისა და მისი მოძღვრის შეხვედრა არის Είδες μοναχών. წინასწარმეტყველონი მოვლენაა. წინასწარმეტყველება მონაზვნისთვის. Τόσο είναι σκοτισμένος. Θέλει να κάνει το θέλημά του. Γι' αυτό πάει και ρωτά άλλο. Γι' αυτό και έλεγε ο παππούς. ვინც მოძღვარს არენდობა და სხვებს ელოდება, სხვებთან მიდის შევისაკითხავად, ეგ იმიტომ მიდის, რომ ჯერ ერთი ხორწმენა არ აქვს მოძღვარსად, მაგრამ უნდა რომ ის აისრულოს, რაც თვითონ უნდა. ამიტომ ამბობდა წმინდა იოსები სიხასტი, ვინცო ბევრს Πάλι εναντίον της πιστότητας προς το πρόσωπο του γέροντα. ვინცო ბევრს ემორჩილებაო, ბოლო-ბოლო დაუმორჩილებელი რჩებაო. ეს რას ნიშნავს, რომ ბოლო-ბოლო გაუგონებს იმას, ვინც იმას ეუნება, რაც თვითონ აწყობს. Αποιρωπεί, διότι ένα μεγάλο κακό. და ერთ-ერთი დიდი, ეხა პასუხიც გარი კითხვაზე, Το γέροντα. ერთ-ერთი დიდი ბოროტება მონაზვნობაში და დიდი ზიანი, რაც ადგება მონაზონს, არის Ασθένεια. როცა აკეთებს მოძღვრის ინსტიტუტის დესაკრალიზაციას, ანუ მოძღვრის სიწმინდისა და სიწმინდის შეგრძნება ეკარგება. უფალი ამბობს, მოციქულებს ეუბნება, ვინც თქვენ უარყოფთო, მე უარმყოფსო, ვინც თქვენ მიგიღებსო, მე მიმიღებსო. ანუ თავის თავს აიგივებს Ο αθετών ημάς εμέ αθετή. Έτσι είναι. თავის წარმომადგენლებთან. Έτσι είναι, γέροντα. და ფაქტიურად ვინც მოძღვარს წიხს კრავს, ის ჯვარცმულს კრავს. Μια φορά έγινε κάτι, να Τσίχς. το πω έτσι, σαν ανέκδοτο είναι. Κάποιος μοναχός έφυγε από το μοναστήρι του και ერთი πήγε მონაზონი ერთხელ წავიდა μονასტრიდან, თავის στο მონასტრიდან. κελί και πήγαινε στο Άγιον Εφήμιο ერთ Κατουνακιώτη კელიაში გადავიდა. και του έλεγε, γέροντα, πολύ θόρυβο το μοναστήρι, πολύ. და წმინდა ეფრემ კატუნაკელს შეჩილა, რომ წავედიო, იმიტომ რომ მონასტერშიო ძალიან დიდი ხმაური არისო. Πολύ αυστηρός. Μετάνοια σου είναι εκεί. Μόνο η წმინდა ეფრემი καρδιακή კიდე ამაში ძალიან ευκαιρία მკაცრი იყო, იცით. είναι τη δυνατότητα να φύγεις. არ აძლევდა ესე ადვილად უფლებას, ფაქტიურად არავის არ ეუნებოდა რომ წასულიყო მონაზვნობით, მონასტრით. და მიყვება მე ეს მამა ეფრემი, რომ ეს მონაზონიო Έλεγαν το λογισμό του κάθε τόσο, κάθε μερικούς μήνες. Λοιπόν, εκεί ο γέροντας δεν ξέρω πώς είδε, το ერთხელ διαβάσει και φαινόταν μια εφημερίδα στον დაფნიში Τροβά. შეხვდია მონაზონს, რომელსაც მყუდროება და დუმილი უნდოდაო Αυτός πήγαινε στο κελί და του. ჩანთაშიო ზურგზე რომ ხარზე რო ეკიდაო, ხედავ გაზეთი უდევს. Τι βλέπω, πάτερ, εφημερίδα. მამა, ეს ორ არისო, გაზეთი გიდევსო? გაზეთიც გიდევსო? ვაუ. ძალიან მდუმარე ცხოვრება აგირჩევიაო. Gazeti. Λοιπόν, πήγα εγώ, ξέρετε, ο Άγιος αυτός όταν είχε κάτι που δεν είχε και πολλές φορές και το έκανε εντύπωση, μόλις πηγαίναμε μας έλεγε τις εντυπώσεις του. ბერეფრემს ის ქონდა წმინდა ეფრემს თვისება, რომ რომ მიხვიდოდი თუ რამე ახალი მომხდარი იყო და შთაბეჭდილების ქვეშ იყო, იმ წუთში გვიზიარებდა ხოლმე. და ნიასკიჩი რო ცხოვრობდით, ბერიოსები ხშირად გვაგზავნიდა მასთან. Τι έγινε, μου λέει, και და στροφάει მომიყო ეს ამბავი. τον τάδε μοναχό, λέει, και ესო მონაზონიო მყუდროებისთვის და დაყუდებისთვის რო წავიდაო, იმაშიო ჩანთაშიო გაზეთი ედოს.
Και Εδώ. πήγες εσύ για ησυχαστική ζωή. და შენ ხარო დაყუდებულიო გაზეთით რო დადიხარო. Να μην πλήττομαι, του έλεγε αυτός. Ναι, ναι. Μετά από καιρό αυτός ο μοναχός έγινε κάποιο σκάνδαλο στη Θεσσαλονίκη και და მერე წავიდა ათონიდან ეს მონაზონი, μια, ξέρω εγώ εκεί, ότι რაღაცა სკანდალი მოხდა თესალონიკში και ακούστηκε στο Άγιον Όρος. და ეს მონაზონიც გარეული Πήγα იყო. πάλι, το და άκουσα ავედი γέροντας. მამა Τι ეფრემთან. περιμένεις παιδί μου? Τι περιμένεις από ένα που δεν ανέπαυσε γέροντα, όπως μιλούσαν και βαριά? და რო Αφού δεν უკითხეთ ανέπαυσε ისა γέροντα, აზრი, περιμένουμε κάτι καλό από αυτόν. ბოდიში მე მგონი ეს სხვა Περιμένουμε ამბავი καλό από იყო. μοναχό που δεν ανέπαυσε γέροντα. ერთი მონაზონი სხვა მე მგონი წავიდა ათონიდან და რაღაც შარში გაეხვია მაგარში. Μα δεν το λέει. და მთელმა ათონმა გაიგო თან Είδες ისე τις სასერცხილო επομένες შარში. ότι υπήκητε. და ბერი ეფრემს რო გითხეთ აზრი რატო და როგორ გითხრა რომ აბაო რასელითო Και εμείς στενάζοντες. რასელითო მაგანო თავის მოძღვარს არასდროს არ გაუცვენაო და მისგან რა სიკეთეს უნდა ველოდეთო. Δεν έχει προκοπή. გახსოვთ ამბობს პავლე მოციქული მოიხსენეთო თქვენი წინამძღვრებიო რომ თქვენ სულებზეო სულ Δεν πρέπει να πληγώνουμε. ხვნეშით და სულთქმითო არ Ποιος είναι με το ზრუნავდენო. γέροντα. ანუ ისე არ ვიქცეოდეთ ჩვენო რომ ჩვენ გამო მოთქვავდენო. Οφείλει ο γέροντα να υποταχθεί, να ταπεινωθεί, να ακολουθήσει. Δεν παίρνουμε εμείς τρόπους και κατευθύνσεις από τον υποτακτικό. მონაზონი ვალდებულია დაემორჩილოს. არ არის მორჩილი რომ ასწავლოს მოძღვარს და ხაზი ისინი გზები ასწავლოს. Του λέει ο δόκιμος, μου το έλεγε ο γέροντας, ο Άγιος δηλαδή. ისევ ეფრემ კატუნაკელი მიყვება ერთიო მორჩილი მოვიდაო და მეუნებაო Γέροντα να με αναπαύσετε. იმედი მაქვს რომ თქვენო მასი განმისვენებთო. ანუ Να αναπαύσω εγώ εσένα ή εσύ εμένα. განმისვენებთ ნიშნავს რომ ისე მოიქცევი რომ კმაყოფილი ვიყო. Να αναπαύσω εγώ εσένα და ή ესე εσύ εμένα. Έτσι πως έλεγε ο შეხედაო ბერმა და γέροντα. რაო მეო ჩემითო იქნებიო შენო კმაყოფილიო თუ მე უნდა ვიყო შენი მოქცევითო კმაყოფილიო. Και βρήκαμε αυτούς τους άνθρωπους που μας εξυπνούσαν. Ερχόταν ο Παπαεφρέμ ο Άγιος από Κατουνακιώτης წმინდა στο παιδί και γινόταν Ανάσταση. აქ რომ მოდიოდა მამა ეფრემიო აღდგომასავით იყო. Εδώ στην αδελφότητα Ανάσταση είχαν. Από το ζωοποιόν και მისი მაცოცხლებელი სიტყვის გამო. Της εμπειρου καρδίας ερευνόμενο. იმიტომ რომ მისი სიტყვა გამოდიოდა გამოცდილი გულიდან. გამოცდილების მქონე გულიდან. და შენც ესე განაგრძო ესე მოგრძალებულად სიმდაბლითო და ღმერთი დაგეხმარება. თორე დიდ საქმეს აკეთებთო მან. Τι σημαίνει η παρουσία ενός ορθοδόξου μοναστηριού. ვინც მათ არ არის ნამყოფი ვერ გაიგებს რას ნიშნავსო მართლმადიდებლური მონასტერი ინგლისში. Και πόσον έχουν εκτροχιαστεί πνευματικά και πόσον και πόσον. და რა შორს არიან და როგორ გზასაცდენილები არიან დასავლეთში და ევროპის ამ უდაბნოში არის ოაზისი თქვენი მონასტრის სახით. Του γέροντά σας εκεί είναι μια δύναμη. და მისი საფლავი წმინდანის საფლავი არის ძალის წყარო. Και έρχονται όπως λέει ο Ιησόστομος, έρχονται λίγοι και εξέρχονται. და მოდიან თქვენთან როგორც ამბობს იოანე ოქროპირი მგლები და გადიან ცხვრები. Συνεχίστε τον αγώνα σας. განაგრძეთ თქვენი მოღვაწეობა. Έναν κήρυγμα περί ασκήσεως. თქვენი მთელი ცხოვრება მაქ არის ქადაგება ასკეზის შესახებ, ქადაგება სიწმინდის შესახებ და ოაზისი, რომელსაც მარადიულობის Είπαν τώρα έχετε δύναμη, έχουν και από την οθόνη κάποιοι σηκώνουν το χέρι. რამდენიმე კითხვა აქვთო ვისაც უნდაო. Να δώσουμε το λόγο στη γερόντισσα Σοφρονία αν είναι ευλογημένο. Ανοίξτε το μικρόφωνο. დედა სოფრონია არის. Γερόντισσα Σοφρονία. Ανοίξτε το μικρόφωνο σας παρακαλώ. Νίκο, να τα ακούς και εσύ αυτά. Νίκο, να τα ακούς και εσύ αυτά. ნიკო ამას რასაც ვამბობ შენც გეხებაო. Πρώτος εσύ να τα ακούεις. პირველ შენ უნდა
იმაშობა. Κύριος, ο Χαίρονται Κύριος την Γερό- ευχή σας. Ευχαριστούμε πολύ για τους ωραίους λόγους. დაგლოცეთო, Κάποτε მადლობაო είπετε ეგეთ σας კაისწყებს. επισκέφθηκα κάποτε, θυμάστε. როდესღაცო ვიყავიო თქვენთანო. Τον არ ვიცი სად πολίτη არის ამას. Παύλο. Μακάρι να έρθετε πάλι, σας περιμένουμε. მე ერთმა ქნას კიდე Και მოხვიდეთ. μια ερώτηση από όλη την αδελφότητα. მთელი დები Αν გეკითხებიან φτάνει η ყველა. υπακοή για να οδηγήσει τον άνθρωπο στην αγιότητα από μόνη της. საკმარისია რომ მორჩილება იმისთვის რომ კაცი სიწმინდესთან Εάν έχουμε υπακούει θα τα έχουμε όλα γερόντες. მორჩილებაში ყველაფერიაო. თუ მორჩილებაა კაცო ყველაფერი აქვს. άσκηση. მორჩილება ასკეზაც არის, სიმდაბლეც Είναι και არის. αδιάλειπτη υποπτία. Είναι όλα განუწყვეტელი ყურადღებაც არის და υπακοή. და Γι' αυτό სიყვარულიც όπως არის. ανέφερα, αν προσέξετε, ο Κύριος είχε πολλαπλών έργων στη γη αυτήν ως άνθρωπο. როგორც თქვი, უფალს ბევრი საქმე ქონდა დედამიწაზე, მაგრამ ამბობდა მე იმისთვისა ვარ აქ რომ მომავლინებელი მამის ნება აღვასრულო. ანუ Και μας έλεγε ο მორჩილება. γέροντας ο Ιωσήφ ο Μακαριστός, პერი ამბობდა αν έκανε იოსები. το θέλημα του Χριστός ήταν αμαρτωλό. თავისი ნება რო გაეკეთებინაო, უფალს ცოდვილი იქნებოდაო. Και όπως ο Χριστός αναφέρεται στον Πατέρα, και Άρα. μάλιστα αυτό που με έλεγε ο Άγιος Εφραίμ Κατουνακιώτης, όταν θυμάμαι μου λέει, προτού να κάνει τον πολλαπλασιασμό των 5 άρτων και των 2 ηχθείων, ανέβλεψε στον ουρανό. და ამბობდა მამა ეფრემი ამბობდა კიდე როგორ ყველგან ხას უსვავს უფალი მამაზე დამოკიდებულებას თუმცა იყო განუყოფელი და არ იყო მასზე ნაკლები არასდროს და არ არის Η αναφορά პურიც ხედავ პური რო აკურთხა 5000 რო გააძღო სანამ ისაქნა თვალები ზეცად აღაპყრო προϋπόθεση για τον αγιασμό. და ეს დამოკიდებულება გამოკიდებულება შეიძლება ვთქვათ მოძღვარზე არის დოგმატური წინაპირობა მონაზვნობაში Που όπως είπα αυτός ο άνθρωπος είναι αληθινός Υιός ενός συγχρόνου Αγίου. მამა ზაქარია არის თქვენი მოძღვარი როგორ ეგრეთ თქვა Το συνεχίστε έτσι ταπεινά τον αγώνα Ε, σας, αλλά ποτέ το θέλημα. არის ნამდვილი მამის ნამდვილი Δεν შვილი είπαν οι πατέρες κόρη μου, δεν το είπαν. Το θέλημα του ανθρώπου είναι τείχος არ ამბობენ καρκνού. წმინდა მამები რომ ადამიანის ნებასურველი Γιατί არისო δεν είπαν ღმერთსა და τείχος ადამიანს შორის συνετένιον ή κομματένιο, χαλαρούν. რა Άρα ქვია ο θεληματάρης είναι εχθρός του ფოლადის Θεού. კედელივით არისო Το είναι. აგურის და თიხის კი არა ფოლადის Εχθρός του Θεού είναι. მაგარი რა ძალიან Δεν γίνεται. გაუვალი Ευχαριστούμε πάρα πολύ για την ευχή σας. Ευχαριστούμε. მადლობაო Και να დამლოცეთ εύχεστε για μας, να εύχεστε. ილოცეთ ჩვენთვის Ευλογημένο. Η γερόντισσα Και εσύ γέροντα να με Μαρίνα. μνημονεύεις, να με μνημονεύεις την Αγία Πρόθεση. შენცო მამა Είσαι მომისხენეო Κάθε წირვაზეა φορά. ყოველთვის Γερόντισσα, Έλα, Μαρίνα, Τζιρόση. γερόντα. Πού είστε εσείς γερόντισσα, πού είστε, თქვენ სად ხართ რო σε ποια დედაო μονή είστε. Να ανοίξει το μικρόφωνο σας. Γερόντισσα, το μικρόφωνο σας ανοίξτε. Ναι. Ευλογείτε γερόντα την ευχή σας. Σε ποια μονή είστε. თქვენ სად ხართ რომელ მონასტერში Είμαστε από το μοναστήρι Νόκριχ, από την Ρουμανία. Είμαστε στο Ρουμανία. κέντρο της Ρουμανίας. რუმინეთის ცენტრში ვართ Η Παναγία να σας σκεπάζει και να σας... ღვთისმშობელმა დაგიფაროთ Αμήν γερόντα. Έχει λεχθεί ότι ο μοναχός ή αγιάζεται ή χάνεται. ითქვა რომ მონაზონი ან წმინდა ხდებაო ანუ იღუპებაო Ή იკარგება χάνεται, μπορείτε να μας το σχολιάσετε. ამაზე რო გითხრათ ფრამეო Ακούστε, ο μοναχός πρέπει να πάρει άριστα. მონაზონმა უნდა ფრიადოსანი უნდა Δίνει ο იყოს Θεός αυτήν τη δύναμη να εξέλθει εκ της γης του και εκ της ის συγγενής. რომ მონაზონს აძლევსო ღმერთი ძალას რომ თავის სანათესაოდან სახლიდან წავიდეს Με κάλεσε να ძალიან σας დიდი αγαπήσω ძალაა εις და უნდა Και εγώ θέλω να უთხრას σε αγαπήσω მონაზონმა რომ Χριστός. შენ იმისთვის მომიყვანი აქ რომ ბოლომდე Είναι შეგიყვარო εγωισμός და να ζητήσω τον მომეცი αγιασμό. ეს ძალაო Ζητούμε τον αγιασμό γιατί ευαρεστείται ο Θεός. სიწმინდის Άγιοι γίνεσαι ნდომა όπως και εγώ Άγιος. და სიწმინდისკენ ტოლო არ არის ეგოიზმი, არამედ არის Εναγείς αναπαυόμενοι. ვალდებულება, რომელიც Δεν ღმერთს უნდა αναπαύει το Θεός ჩვენგან. σε μια αγία καρδία. Ιδιαίτερα όταν μας δώσει τη γνώση την რომ πνευματική. ღმერთი გვიბძანებს, რომ იყავითო წმინდანებიო, როგორც მე წმინდა ვარო, იყავით სრულებიო, როგორც მე სრული Αυτό ვარო. το δευτερόλεπτο
Δεν πρέπει ο μοναχός ამიტომ να το χάνει το δευτερόλεπτο. წამიც არ უნდა დაკარგოს მონაზონმა Γι' αυτό να სულიერი παρακαλούμε να მუშაობიდან μας და δώσει ο Θεός, ότι αυτά είναι πράγματα που είναι πέρα από τις δυνατότητες μας. ეს არის ადამიანის შესაძლებლობებზე აღემატება ადამიანის შესაძლებლობებს. Γίνεσαι τέλειοι, καθώς και ο πατήρ ημών τέλειος εστί. Γιατί δεν სრულები იყავით. το άλλο που ή θέλεις τέλειοσύνη, είπαγε πόλεις να υπάρχοντά σου. თუ გინდაო სრული იყო, გაყიდე ყველაფერი, აიღე ჯვარი და შემომიდექიო. თავისუფალი გვაქვს არჩევანი, მაგრამ სისრულე და სიწმინდე ღმერთს უნდა ჩვენგან. და ამიტომ არ უნდა გავამართლოთ ხოლმე ჩვენი თავი. ვიძახით ხოლმე ადამიანი ვარ და რა ვქნა, სხვანაირად არ შემილია. Υπάρχει, δεν θέλω. სულიერ ცხოვრებაში არ არსებობს, Και εγώ άνθρωπος είμαι και τι να κάνω, τίποτε, να μην κάνεις τίποτε. არ შემიძლია, არ Δεν არსებობს. θέλεις. Πάει, τελείωσε. სულიერ ცხოვრებაში არის არ მინდა. კაცი რო რამეს არ აკეთებს, არ უნდა. არ არის რამე რო არ შეეძლოს. Ευχαριστούμε, Γέροντα. Την ευχή σας. მადლობა. Ευχές αδελφές, ευχές. მოიგითხეთო Ამინ. დებიო. Πόσες αδελφές რამდენი είστε? ხართო? 14. 14-იო. Η Παναγία να σας σκεπάζει. ღვთისმშობელმა Αμήν. დაგიფაროთ. Δεν, Αμήν. η Ευχαριστούμε. δεν είναι τόσο η ποσότης. Το παν είναι η ποιότης. მონაზრებში რო იცოდეთო, რაოდენობას კი არ აქვს მნიშვნელობასო, Γι' ხარისხს. αυτόν όταν πήγαινε ο Γιώργος μας στην Κύπρο τότε που πήγαμε ένα διάστημα. როდესაც ბერი იოსები წავიდა πήγε στο კვიპროზე, Άγιο Παΐσιο, στον Άγιο Παΐσιο και του λέει Πάτερ Ιωσήφ. კვიპროზე რომ მიდიოდა, წმინდა პაისი მუთხრა, რო ჩახვალო კვიპროზე ორი საქმე გააკეთეო. იქო მონასტერიო ჯვრისო რო არისო, ჯვარსო კანდელი აუნთეო ყოველდღეო და იმ ახალგაზრდებში რომლებიც ჩვენთან მოვლენო, მათ სულებში იმუშავე რომ ქრისტეს სიყვარული აენთოსო. და ესეც მოხდა კვიპროსზე შეიძინა მოძღვარ ბერმა იოსებმა, მამა ეფრემის და მეფე ათანასს. ადამიანი ფაქტობრივად უნდა აზროვნებდეს ისე როგორც ქრისტე აზროვნებდა, რასაც პავლე ამბობს ფილიპელთა წერილში. Λέει ο Χριστός το μόνο που είπε, μάθετε απ' εμού, μάθετε απ' εμού ότι Παιδάოთ πρόσωπε ქრისტე καταπάνω ამბობს, στην καρδία ისწავლეთო რომ και βρίσετε დაბალი და ανάπαυση მშვიდი ვარო გულითო და ასე იპოვითო შვებასო თქვენი სულებისთვისო. Ο ταπεινός και ο πράος στην καρδία παίρνει απευθείας από πάνω αυτό. ეს რას ნიშნავს, რომ მშვიდი და მდაბალი გულით ადამიანიც Από πάνω το παίρνει αυτό και პირდაპირ ღმერთისგან φροντίζει იღებს ამ πραγματικά. Και ნიჭს. τι σημαίνει ταπείνωση στο Χριστό. ანუ ადამიანი Γι' αυτό πρέπει με πόνον να παρακαλούμε τον ჩემგან Θεό να μας ისწავლეთო, διδάξει მაგას τι σημαίνει ნიშნავს, რომ ταπείνωση. ღმერთის ნიჭია სიმშვიდე და სიმდაბლე. Και βρίσετε ανάπαυση. Ποια είναι η ανάπαυση? და რა არის განსვენება, რომელსაც გვპირდება ამისთვის? Δεν μπορεί Άριο. να αναπαυθεί ο άνθρωπος მათ χωρίς χάρη Αγίου ღმერთი თვითონ Πνεύματος. მადლიო, Και ღმერთის όταν მადლი, იმიტომ μιλάμε რომ για ανάπαυση, μιλάμε περί τελείας αναπαύσεως. მადლის გარეშე იომიო ადამიანი ვერ αναπαύσεως. ისვენებს. და რომ ამბობს მე განგისვენებთ Γι' αυτό η თქვენო, βασιλεία του Θεού ნიშნავს, είναι რომ μόνο. სულ განსვენებას Πάει მოგცემს, όλα. სულ დასვენებას. Γι' αυτό να ζητούμε, να ეს უნდა κρούμε. მოვითხოვოთ, ვითხოვ. Ζητείτε και ευρίεσετε, κρούετε και ανοίγετε. ითხოვეთ და მოგეცემათო, აკაკუნეთო და Αιτείτε και გაგიღებათო. δοθήσετε. Αιτείτε. Λέμε οι βλάκες. მაგრამ ჩვენ კიდე სულელები ვართო. Και αμελούμε. გვავიწყდება ეს თხოვნა განუწყვეტელი. Διότι βλέπετε και το άλλο το οποίο προκαλεί τον ασκητή είναι ότι όσο γεύεσαι τον Χριστόν, τόσο και τον ποθείς. და კიდე საიდუმლო ის არის, რომ რაც უფრო მეტად გემოსუხილავ ქრისტეს, Γι' αυτό και οι უფრო τρώγοντες მეტად με την πεινάσωση წადილიც, και οι πίνοντες με έτοιμη მისი წადილიც Δεν გეზდება. είναι τυχαία λόγια, λαλούμενα, που σε λέει και ο γέροντάς μας ο Μακαριστός. იმაში ქებათა ქებაშია მე მგონი, თუ ზირაქის იმაშია სიბძნეში მე მგონი. Γι' αυτό να ზირაქის αγωνιστούμε. სიბძნეშია ისო, ვინცო მე შემჭამსო, კიდე უფრო მოშივდებაო Δεν υπάρχει და ვინცო μεγαλύτερη მე δωρεά დავლევსო, του Θεού უფრო στον άνθρωπο მოწყურდებაო. από το να το φωτίσει και να τον ενδυναμώσει να γίνει μοναχός. და ამიტომ არის რომ იმაზე დიდი Διότι γέροντα, ლოცვა δεν კურთხევა είναι ამ εύκολο να ქვეყანაზე αφήσεις არ το არის, συγγενή σου. რომ კაცო ღმერთმა მონაზნობაში მოუწოდოს. Δεν είναι εύκολο να αφήσεις την καριέρα σου. არ არის ადვილი კაცმა ოჯახი დატოვას, კარიერა, Δεν მომავალი. είναι πολύ δύσκολο
να αφήσεις το γάμο. Δεν είναι εύκολο. ქორწინებაზე Δεν είναι εύκολο. არ არის Όμως უარის εμείς თქმა χωρίς να κάνουμε κόπο. ადვილი. ჩვენ კიდე Χτίσαμε νόμο ძალიან εκεί, ადვილად γιατί გავაკეთეთ ეს ένεψαν ყველაფერი. ο όρατος. იმიტომ რომ უხილავმა ღმერთმა იმეტყველა ჩვენ Γι' გულებში. αυτόν, ξέρετε, μου έλεγε ο Άγιος Εφραίμ ο Καντουνακιώτης, წმინდა ეფრემ კატუნაკელი ამბობდა, მადლიო ძვირი ღირსო. Και να ξέρετε ότι αυτός ο άνθρωπος είναι μεγάλος Άγιος. ეფრემ კატუნაკელი დიდი Δεν υπήρχε წმინდანია. λειτουργία που δεν είδα την χάρη. που წირვა არ μεταφέρθηκε. ყოფილაო რომ ზღნის Μόνο μία შეცვლის φορά δεν την მადლი არ έσπασα. მენახას. Και αυτή είναι είδος θεοκαταλήψεως που κατέκρινα έναν επίσκοπο. ერთხელო მარტო არ დამინახია ეს მადლიო, როცა Και δεν θα το ერთი ξεχάσω. ეპისკოპოსი განიკითხა Και το άλλο που μου έλεγε που πραγματικά τον εκέντριζε, და ეგეც იყო ხაზგაუსო მისთვის ღვთის მიტოვება. μια φορά τον λυπήσα. Βέβαια μου συγχώρεσε ο γέροντας. Αλλά όμως μου λέει ο ίδιος, μου το είπε ο ίδιος αυτά που σας λέω. Δεν τα άκουσα. Που και να τα άκουσα θα τα πίστευα. Όπως ο Άγιος Πέτρος ο Απόστολος. და კიდე მეუბნებოდა პირადად მეუბნებოდა, სადმე კი არ წამიკითხავს ან გამიგია, რომც გამეგო და წამეკითხა დავიჯერებდიო, მაგრამ სხვა არის რომ ერთხელ ვაწყენინეო ბერსო მოძღვარს, ერთხელ ვატკინეო გულიო და როგორცო პეტრე მოციქულზე ანათქვამიო რომ ქათმის კი არა იმის მამლის ყივილიო რო ესმოდაო ტიროდაო ასევე მეცო მეცო რო ვიხსენებდი ამასო ტირო ვიხსენებო ტირი ვარო. Και αυτό είναι ο γνούς και μη ποιήσας, θα ρίσετε πολλά, είναι αυτό που εννοεί. ამიტომ ამბობს უფალი ვინცო ბევრი იცისო და არაკეთებსო ისო იმას ბევრი მოხდებაო. Και όταν λέμε γνώσεις, δεν έχει η γνώση αυτή σχέση με τον διανοητισμό ή το და σχολαστικό. ეს ცოდნა შემეცნება სულიერი არ არის კი წიგნების კითხვასთან დაკავშირებული და აკადემიურ ცოდნაზე კი არ არის ლაპარაკი. სულიერი გამოცდილება რო აქვს. Πού, στη βαθία καρδία, που λέει ο γέροντάς σου. რო ამბობს უფალი მოციქულებს რო უთხრა რომ ბადეო ღრმად ჩააგდეთო ზღვაშიო და იპოვითო დაიჭერთო თევსო, ეგ არის სიმბოლო არის ღრმა გულში ჩასვლისა, რაზეც თქვენი მოძღვარი მამა ზაქარია ხშირად ამბობს და მისი დიდი მადლიერი ვარ. Να είναι ευλογημένο. Ήδη τα κάνει. რაღაცა წიგნე უთხრა, ეხლა დაწერეო და Είναι μια φωνή εκ της ερήμου της Δύσεως. რა იმ წიგნის პრეზენტაციასაც გავაკეთე. მე მგონი წმინდა სოფრონის ბიოგრაფიას წერს თუ Και რაღაც. εμείς νιώθουμε μεγάλη ευθύνη, Γέροντα. რადგან არიო ეგ აუცილებელიაო ძალიან დიდი ნუგეშიაო მამა ზაქარიას წიგნები არიო ხმაო დასავლეთის უდაბნოდან. Είναι η γερόντισσα Αμιλιανή, αν έχει ευλογία. დედა ემილიანი. საიდან Your არიო? blessing, Father Ephraim, your blessing, Father Peter. Thank you very much for the wonderful words. მადლობაო We are in ეგეთ კაი France, სიტყვებისთვის. and საფრანგეთში we're ვართ. the monastery of the protection of the Mother of God. ღვთისმშობლის საფარველის And I have a მონასტერში. question from Γέροντα, η γερόντισσα είναι από τη Γαλλία, από τη Μονή της Αγίας Σκέπης, εκεί, στη Γαλλία. Η γερόντισσα Εκείνη είναι η καρδιά της πλάνης εκεί. საფრანგეთი არიო στη Μονή αυτή, ο სტომილების πατέρας გული Ζαχαρίας არიო. είναι και εκεί πνευματικός σε αυτή τη Μονή. და ვინ არიო იქ მოძღვარი? მამა Και εδώ, ზაქარია როგორც ჩანს. πάντα η Ευρώπη δυστυχώς ევროპაო λέει სამწუხაროდ ότι ο άνθρωπος είναι από σώμα και εγγένεια. ადამიანი არიო სხეული და ტვინიო ამბობს ევროპა. Δυστυχώς. Δεν είναι სამწუხაროდ. μόνο αυτό. მაგრამ არ არის ეგრევე გამბავი. Υπάρχει η πνευματική οντότητα στον ადამიანი არიო სულიერი არსება. ადამიანს აქვს სულიერი ელემენტი, უკვდავი სული. Υπερής ο Χριστός απέθανε. სული, რომლისთვისაც ქრისტე მოკვდა. Ορίστε. Geronda, I have a question from all the community, მთელი დების and სახელი it's linked to გეკითხებით. the beautiful title of the Θα Zoom. μεταφράσω εγώ, θα πω. Ναι. Is the vision of the age to come the same thing as the existential knowledge of the living Christ? Ρωτάει η γερόντισσα αυτό που λέμε και στον τίτλο «Η όραση του μέλλοντος αιώνος». მომავალი Είναι το საუკუნის ίδιο με την ხედვა. εμπειρική γνώση του იგივეა δόγματος რაც Χριστού. იგივეა Ήδη σε რაც αυτή τη ζωή. ცოცხალი ქრისტეს Αυτό ემპირიული είναι. ცოდნა? Αυτό είναι και προεκτείνεται. კი, Η όραση
του Χριστού εν αυτή τη ζωή ქრისტეს είναι ხედვა ამ όραση ως ცხოვრებაში ενσώπτρο και εν ενίγματι. არის ბუნდოვანი Και επίτηδες ხედვა. τα κάνω έτσι, სპეციალურად για გააკეთა να ეგ μην ღმერთმა θέλουμε να μείνουμε εδώ, να πάμε εκεί. იმიტომ გააკეთა ეგრე ღმერთმა სპეციალურად რომ Εκεί აქ οψόμεθα αυτό დარჩენა καθώς εστί. არ მოგვინდეს რომ სულ აქ ვიყოთ რა და ამიტომ მხოლოდ იმ ქვეყანაში ვიხილავთ ღმერთს Αλλά როგორც από არის αυτήν τη ζωή αρχίζει η όραση του μέλλοντος. მაგრამ მისი ხედვა იწყება ამ ქვეყნიდან Βέβαια. Ο χριστιανός ο οποίος έλεγε στον Άγιο Παΐσιο Γέροντα κάποτε, το είπα πολλές φορές αυτό, μου άρεσε. ბევრჯერ მაქვს ეს ნათქვამი მაგრამ იმიტომ რომ მომწონს და ვიმეორებ Λυπούμουν ακούω წმინდა τους პაისი ιεροδούλικες ამბობდა როგორ გული να მწყდებაო λένε რომ ότι ქადაგებებში ამბობენ რომ მღვდლები ეპისკოპოსები რომ კარგად მოიქეცი და ακόμα μια სამოთხეში φορά που το წახვალთ λέει εκεί, και და προφητής, ერთხელ რაღაც მეც κακό λένε, του λέω εγώ. და მეუთხარი რომ ცუდე არ არის მეთქი სწორი მასე Για რომ να ამბობენ δείξω ότι είμαι λίγο αυθάδης, λέει, κακό είναι, ναι, κακό είναι, μου λέει. ცუდიაო მეუნება Μετά ταπεινώθηκε, το δέχτησαν αυθάδη και όντως ήταν αυθάδεια. Μου λέει, αυτοί μου λέει που λένε έτσι, είναι σαν ότι πάνε στο γιατρό. ეგენიო ვინც ესე ამბობენო Τους λέω, იმათ «Πάρτε გვანანო αυτά τα φάρμακα, იმ ექიმებს όταν τα გვანანო πεθάνετε θα γίνετε καλά». Αυτό რომლებიც γίνεται თავის პაციენტებს ეუნებიან წამლები დალიეთ და Το Ευαγγέλιο რომ λέει, მოგდებით «Από კარგად εδώ θα გახდებით γευτείτε». Από εδώ. სახარება და მარადიულობა ამ ქვეყნიდან იწყება Γι' αυτό εμείς οι μοναχοί ιδιαίτερα γερόντες είμαστε οι προφήτε του μέλλοντος αιώνα. ჩვენ დედაო ვართო მომავალი საუკუნეს Η წინასწარმეტყველები παρουσία μας είναι რატო παρουσία του Χριστού, του αιώνιου რადგან Χριστού στη γη. ჩვენი ყოფნა და არსებობა არის ქრისტეს ყოფნის გაგრძელება მარადიული Thank you. ქრისტეს Thank you. Η Παναγία μαζί σας και να προσεύσετε και για μένα γερόντισσα. να ღვთისმშობელი იყოს თქვენთანო და ჩვენთვისაც ილოცეთ Amen. Pray for us. თქვენცო ილოცეთ ჩვენთვის Η Παναγία μαζί σας και όσον μπορείτε და στην νηπτική ζωή. Στην და რაც νηπτική ζωή. შეიძლებაო გონების სიფხიზლეზე იმუშავეთ Γρηγορείτε και προσεύχεστε. Είπε ο Κύριος. δεν το είπε. ღვიძარებდით და Να μην ილოცეთო σέρθει. რათა განსაცდელში არ შეხვიდეთო ამბობს უფალი Η Amen. Your prayers, Yeronda, your prayers. and თქვენი your ილოცვით blessings. ζωή. Και κατ' ουσίαν η μοναστική ζωή που είναι λεπτομερή η στήριξη του Ευαγγελίου είναι νηπτική ζωή. მონაზვნობა არის ფაქტიურად გონების სიფხიზლე Γι' αυτόν ο άνθρωπος έχει და მონაზვნობა არის სახარების დეტალური დაცვა ზედმიწევნით η νοερά ενέργεια που λέει ο Άγιος Γρηγόριος ο Παλαμάς. Πατέρα Πέτρος ήταν μελέτησες αυτά. Που είναι όχι ενεργό. νοημοσύνη გონებრივი ენერგია და არა ჭკუა Είπε ότι ο άνθρωπος Άρη, είναι αιώνιος. სულიერ αιώνιος, ცხოვრებაში αιώνιος. Γι' αυτό είναι η νοερά ενέργεια του ανθρώπου που ενεργοποιείται άμα το βαπτίσματι. და ეს გონებრივი ენერგია Αυτή είναι όλα που το κάνει. გონებრივი ενώνεται ენერგია με τον Χριστό. მოდის Δεν ძალაში ადამიანი μπορεί ο ინათლება ιερός თუ არა δεν μπορεί να ενεργοποιήσει αυτό το πράγμα. Γι' αυτό έλεγε ο Άγιος Σοφρόνιος, δεν μπορεί χριστιανισμός χωρίς δόγμα. Δεν μπορεί. ამიტომ ამბობდა წმინდა სოფრონი რომ ქრისტიანობა დოგმის გარეშე არ არსებობს Και μια φορά ήρθε ένας Λαυρέντιος, δεν ξέρω αν ζει τώρα. ერთი მონაზონი იყო კათოლიკე ლავრენტი Και ერქვა τους ήρθε μια λόξη εντός εισαγωγικών να ασχοληθούν με τον Άγιο და Γρηγόριο Παλαμά. მოიდომეს ერთხელ გრიგორი Και პალამას διάβαζαν όλα τα შესწავლა έργα του, γραμμή, ყველაფერი και წაიკითხეს γλυφούσαν. სიტყვა Και ήρθε στο Άγιον Όρος. Αυτός და άκουσε. ათონზე ჩამოვიდა Στη Νέα Σκήτη. არ ვიცი ცოცხალია ის თუ არა მაშინ ნეასკეთში ვიყავით ანუ 84-87 წლებია Θέλουμε να τον ακολουθήσουμε τη და διδασκαλία. ასე ესეო გვინდა გრიგორი პალამას მივდიოთო და ეს რაღაცები და მამა ბერი ეფრემეოვნება Εάν δεν έρθετε στην εκκλησία, Του στην εκλε- μίαν Αγία, თუ ერთ καθολική και კათოლიკე და სამოციქულო ეკლესიაში არ დაბრუნდებითო ვერაფერს ვერ გაიგებთო რასაც პალამა წერსო Και ακομένως Ερτ- έτσι είδα εκεί που λέει, μα δεν είναι εύκολο να φύγουμε. 1% გაიგებთო რაც პალამა წერს მარტო და ძალიან შეწუხდა მახსოვს საწყალი Μπείτε εκεί που ήταν ο Βε- Χριστός μας, διαφορετικά δεν παίρνετε τίποτα. ვერ იმას ვიზავთო დიდი ამბავი იქნებაო ეგეთი ადვილი არაა ჩვენი გადმოსვლა მართლმადიდებლობაშიო და ვერ მაუთხრა სადა თუ არ იქნებით იქ სადაც პალამა იყო ამ ყველაფერს ვერ Είμαστε გაიგებთ στη μίαν Αγίαν Καθολική
είναι. ძალიან დიდი რამეა, რომ ვართ ამ ერთი ეკლესიის წევრები, ეს დიდი Και εσείς საჩუქარია. εκεί μέσα στην Ευρώπη είστε εκεί, μια λαμπάδα που ανάβει. და თქვენც ეს ევროპაში ხართ, ანთებული კელაპტრები ხართ. Έτσι είναι. Και όλη σας η ζωή ως ορθόδοξες μοναχές λατρεύετε με αληθινών τρόπων των αληθινών θεών. და თქვენ Και მართლმადებელი κάνατε მონაზვნები γεγονά σας, είναι ευλογία το ότι μπορεί ο πατήρ Ζαχαρίας να ემსახურებით ჭეშმარიტად It's a great ჭეშმარიტ blessing, ღმერთს. yes, yes, yes. და დიდი კურთხევაა, რომ მამა ზაქარია ყავთ Your მოძღვარი. blessing. დაგლოცეთ. Γέροντα, έχει ευλογία για άλλες δύο ερωτήσεις. გავიდა დრო ეხლა. Ό,τι πεις Νίκο, εσύ είσαι ο γέροντας. კითხო კიდე იყოსო, ეხლა შენ ხარ აქო წინამძღვარი, რასაც იტყვის უნდა Έχεις გავაკეთოთ. γεροντικές διαθέσεις, δεν έχεις πρακτικές. გაქვსო ეს წინამძღვრული განწყობაო, მორჩილის განწყობა არ გაქვ. Ευλογημένο. Ναι Γρηγόρη, τι κάνεις Γρηγόρη. Ευλογείτε, Άνοιξε. δόξα τω Θεώ. Είδες, Ευλογείτε. Γρηγόρη. Πώς πας Γρηγόρη. Δόξα τω Θεώ, όλα καλά. Όλα καλά. Η μαμά σου πώς πάει η μαμά σου. დედა როგორ არისო? როგორ ჩანს ამასაც Ο იცნობს. παππούς σου ο Γιώργος τι κάνει Γρηγόρη. ბაბუა გიორგი როგორ არისო? Καλά, Πέρονα. δουλεύει. Έχει μέρες που θέλω να του τηλεφωνήσω και όλο και να βάλω δεν με αφήνουν εδώ, δεν με αφήνουν να... მინდა დაურეკო ბაბუას, მაგრამ არ მაქვს Το დრო. γραφείο μου είναι ένας διάδρομος, πεζοδρόμος. ჩემი კაბინეტიო ის გახტაო. Ναι. Έχει τόσες Αχ, μέρες που αριμის θέλω να κабინეტი. στην γιαγιά σου να τους πω και λέω στον πατέρα να θέλω να τηλεφωνήσω. Και είμαι στο θάκι εγώ. დერეფანი გახტაო რა. Ναι. რახად ნოიდუორი. Μάλιστα. Πώς πας, τι θέλει να ρωτήσεις Γρηγόρη. რა კითხვა Θα გაქვს? ήθελα να ρωτήσω κάτι σε σχέση με τον Άγιο Σοφρόνιο, αν έχει ευλογία, για το πώς να κατανοήσουμε αυτό που έλεγε ότι ο μοναχός είναι ο μεγαλύτερος διώκτης του εαυτού του. მინდა სოფრონი ამბობდა მონაზონი არისო, თავის ყველაზე დიდი მდევნელიო. ეგ რას ნიშნავს? Αφοσιώνεται στην Πάσοχ. αποκομίση των παλαιών άνθρωπο. ეგ ნიშნავს იმას, რომ ასკეზას უძღვნის მთელ თავის თავს და ასკეზა რა არის? თავის თავის უარყოფა. Διαγράφει τον εαυτόν του και συνάμα το ხას πίστη უსვავს του. თავის თავს. Όσοι απολέσει την ψυχή να ვინცო βρουν, αυτός თავისი ευεξία. სული Μυστήρια. დაღუპავსო თავის სულსო, ისო იპოვისო Και თავის δεν სულს. υπάρχει ქრისტე ხო μεγαλύτερα ამბობს. χαρά και ευτυχία. და იმაზე დიდი ბედნიერება და სიხარული არ არის ცხოვრებაში Είναι კაცის τελεία თავის თავს, რომ ανάπαυσης. გადაусმევ Μας ხას. λέει ο Αβάης აქვს სრული Πού θα πέσει განსვენება. λέει εκείνος που είναι κάτω. წმინდა κάτω ისააკ πάνω ასური από- ამბობს, Πού εμπεσχείται სად უნდა დაეცეს ისო, რომელიც κάτω από όλους. რომელიც თავის თავს ყველაზე დაბლათვის, Είναι ένα χάρισμα იმაზე αυτό. დაბლა Είναι აღარ ένα χάρισμα το გადმოსავარდი. Εύχομαι να το βρούμε. მაგრამ ეს არის ნიჭი, ქარიზმა არის ღვთისა, რომელიც ვისურვებდი, რომ Αλλά ყველა αν ξέρεις, ვიპოვოთ. Γρηγόρη, ότι ο άνθρωπος μαλακώνει και γλυκαίνεται, αγευθεί την ταπείνωση του Χριστού. ადამიანი მაშინ დამდაბდება და დატკბება, როცა ქრისტეს სიმდაბლეს გემოს იხილავს. Και να სხვანაირად μάθουμε να არა. μην ευλόγησουν που λέμε οι μοναχοί. და Όλοι უნდა να μην ვისწავლოთ ευλόγησουν. ბოდიშ მოხდა. Και ξέρω και εγώ Γέροντα Πέτρε, κάνω μερικοί λάθη, έχουν πολλαιότητα μοναχοί τώρα. Όταν მონაზვნები λέει ο არიან, μοναχός ευλόγησον, δεν το φοβάμαι. მონაზვნებიო ευλόγησον καρδιακά, არიო, მონაზვნ შეიძლება შეცდომა მოვიდესო, რაღაცები ვერ მოიქცეს კარგად, მაგრამ თუ ბოდიშს მოხდა, Έτσι, ისწავლაო, ეგეთი მონაზვნზეო წყნარად ვარო, არ μια φορά მეშინიაო έβαλα რა εγώ მოვა. έναν αδελφόν που κάτι έκανε και αυτός ο ταλέπορος, τον έβαλα κάτω από τον πολυέλο και του έδωσα ένα κουμποσχήνι 2 μέτρα χοντρό. აქ რამეს რო აშავებენ დიდს სატრაპეზოში, სატრაპეზოში წინა მაგი დგანან ფეხზე დიდი სკვნელი უჭირავ და არ ჭამენ. δεν ήταν მισάνθρωποι. ერთ-ერთხელ რაღაცა გააკეთა ერთმა ეგეთმა ჩვენმა და σε αυτούς που τα αντέχουν. დავაყენე იქაო და მეუნებოდაო ძალიან დიდი მადლი ვიგძენიო. იმიტომ რომ სიმდაბლე იყო პრაქტიკული. Κυρία Παπαχαραλάμπους, Γέροντα, είναι ευλογημένο. Μάλιστα. გავიდადრო. Γέροντα, την ευχή σας. Κυρίου κόρη μου. Θα ήθελα να ρωτήσω, πρέπει ο άνθρωπος να ποθεί την αγιότητα και θα υπάρχει άσκηση στη Βασιλεία του Θεού? ადამიანსო სიწმინდე უნდა ოდესო და სამოთხეშიო ასკეზი არისო, ასკესაო. Αλλά πρέπει να ποθεί την αγιότητα. სიწმინდეო ძალიან მთელი გულით უნდა ოდესო, სამოთხეში კიდე მარტო განსვენება არისო. Ζυψά των Θεών, ღმერთი უნდა წყუროდესო ადამიანს. έχει πόθο μέσα του.
Εδίψησε η ψυχή μου. Βλέπεις ότι ο ვისაც Δαβίδ που ήταν წყურია, στην ესე იგი Ολένεια, წადილია ღმერთის. συνεχώς πήρα περί δίψας წყურინ του Θεού. სულსა ჩემსა Και αυτό ღვთისა δίνεται მიმართ εδώ, μου δίνεται ცხოველისაო. από άνω. წყურიან სულსა ჩემსა შენ და Έτσι მომართო. Γι' αυτό να αιτούμεθα να μας δοθεί ως δωρεάν. და ეს უნდა ღმერთს ვთხოვოთ როგორც Δίνεται ως საჩუქარი. δωρεάν. Βλέπεις η საჩუქარია πίστη που ესა. μιλήσουν και ο Γέροντας για την πίστη. ისევე როგორც Βλέπεις και οι რწმენა. Απόστολοι έλεγαν, πρόσθεση μην რწმენაც πίστευτε, არის δωρεάν. ღვთის საჩუქარი. ხედავთ, ზητούσαν. მოციქულები ეუბნებოდან, შეგვმატეოთ, მოგვიმატეოთ რწმენაო, უფალს ვთხოვთ. Ευχαριστώ, Γέροντα. Να είστε καλά, მადლობა. Σοφία. Μιχαήλ Κόιζα. Ανοίξτε το μικρόφωνο σας αν θέλετε. Ευλογείτε γέροντες. Ο Κύριος Μιχαήλ. Η ερώτησή μου είναι, Τι κάνεις, Μιχαήλ, πώς πας? δόξα τω Θεώ, როგორ πολύ ახლა καλά. ამასაც იცნობს. Ήσουν και χθες εκεί πέρα, δεν ήσουνα? მე მგონი Ήμουνα, გუშინაც ναι. იყავიო შეხვედრას. Χάρηκα πολύ που σας είδα. გამიხარდაო თქვენი Η ნახვა. ερώτηση, Να χαίρεσαι να δεις τον Χριστό. να δεις τον ქრისტეს Χριστό, να ნახვა გიხაროდესო ჩემი კი არა. ευχαριστούμε γέροντα. Και όποιος βιώνει τον Χριστόν ορά τον Θεόν. და ვინც ο Και ξέρεις ποιο είναι το όργανο ქრისტოს που βλέπει κανείς განიცდისო τον ის Θεό, ღმერთს ξέρεις? ხედავს. Ποιον όργανο είναι το οποίο βλέπει τον Θεό? ღმერთსო რომელი ორგანო ხედავს იციო? Μακάρι, δεν είπε ο Χριστός, μακάρι την καθαρή την καρδία. ქრისტემ Γιατί თვითონ αυτοί το თქვა, Θεόν όψουν. ნეტარიყვნენო წმინდანი გულითა, Η καρδία όμως όχι რამე η ζάχαρη αυτή რამე που თუ χτυπάει ისინი πάνω. ღმერთს ნახავენო. Η καρδία η πνευματική υπόσταση του ανθρώπου. Τότε βλέπει გულია τον Θεό. რითაც ღმერთს Τον ხედავს αόρατο. ადამიანი. უხილავ ღმერთს ხედავს ადამიანი Ναι, გულით. Μιχαήλ, πες μου, γε μου, πες μου. თქვი რა გინდა? Η ερώτησή μου είναι πώς σχετίζεται η χριστιανική άσκηση με την εντολή αγαπήσεις Κύριον τον Θεό σου, ქრისტიანული εξ όλης της ასკეზა καρδίας σου και εξ ღმერთის όλης της შეყვარების, ψυχής σου και εξ όλης მთელი της გულით διανοίας შეყვარების και εξ ცნებას όλης როგორ της ισχύως როგორ σου. Μα το τέλος της ασκήσεως είναι αγάπη. παιδί. შერწყმებაო. Πλήρωμα νόμου η αγάπη. პასუხი Άρα η αγάπη και μάλιστα ο ასკეზის Κύριος ბოლო είπε და ότι სავსება არის ღმერთის სიყვარული. Αν αγαπάτε τους αγαπώντας ημάς ποια μη χάρισεστη. ნამდვილი სიყვარული მასე მოდის. ხო ამბობს უფალი, მარტო თქვენი მეგობრები თუ გიყვართო, აბა რითი განსხვავდებით სხვებისგან. მტრებისთვის თქვის ილოცეთო და ვინცო გაწუხებსო. Λέει το Άγιος Σουλανός το τονίζει ο Άγιος Σουφρόνιος. წმინდა სილვანე გახსოვთ ამაზე ძალიან ბევრს ამბობდა. ვისაც მტერი არ უყვარსო, ისო ქრისტიანათო ვერ Και იწოდებაო. αυτό είναι ένα μυστήριο, ένα θαύμα, το οποίο δίνεται ως δωρεάν. და ეგეც არის სასწაულია, რომელიც Γι' αυτό το ღმერთი πλήρωμα როგორც της ασκήσεως είναι αγάπη. საჩუქარს Αγάπη είναι. გვაძლევს. Μα η υπακοή τι είναι? Η υπακούηση στο γέροντα, η υπακούηση των αδελφών. მორჩილებაც რა არის? არის სიყვარული, იმიტომ რომ Ούτε είναι πειθαρχία. მორჩილებით στρατιώτες του τα λένε. მორჩილები. Μου λέει βρίζω συνέχεια τον λοχαγό μου λέει από μέσα μου. Το κάνω λέει. იმიტომ πάντα რომ και του- დაქვემდებარება და Λέει, გაგონება გარეგნული σας ჯარში προταγάσας, ჩარი. κύριε Λοχαή, και από μέσα μου λέει, ერთი «Κοντίνο, το ჯარისკაცი იყო აქა და Εντάξει, ამბობდა το συμπάθησε τον καημένο. Αλλά ίσα μέσα μου μέσω σύγκρα την υπακοή του υποτακτικού με το γέροντα. მეო კიო უგონებო სერჟანტსო ყველაფერსო, Είναι მაგრამ καρδιακή გულშიო συγκατάθεση. სუმაგის გინებაში ვარო. Αγαπητική καρδιακή და συγκατάθεση. გულშიო მეუფიქრობდიო მორჩილსა და Γι' αυτό ο ჯარისკაც άνθρωπος შორის που რამხელა υπακούει, განსხვავება. ο άνθρωπος ο οποίος αγαπά, αυτό το πράγμα συντελεί στη θεραπεία του. ადამიანს რომელსაც უყვარს, ამითი Να ψυχάσει με τον იკურნება. αδελφό μου ό,τι θέλει, δεν λέει ο Άγιος სულიერად იკორნება. იოანე ხო Πρέπει να ამბობს, θυσιαστούμε για τις ψυχές των αδελφών. ძმებისთვისო სულის Η დადება ανοχή. გვმართებსო. Το ότι ανεχόμεθα αλλήλους σε σπλάκρη Χριστού δεν είναι αγάπη αυτό τι είναι? ის რომ ქრისტეს სიყვარულით უნდა ერთმანეთს ვიტანდით, უნდა Γίνεστε στον Α, εκτήρμονες, καθώς και ο πατήρ ημών εκτήρμονες, τι είναι η εκτήρμοσύνη? Αγάπη. ერთმანეთს ატანა ვიცოდეთ, Სპორტული. ურთიერთგატანა, ეგ არის მოწყალება, სიყვარული და იკურნება ასე Και ადამიანი. μάλιστα ο πνευματικός άνθρωπος და აღწევს ნამდვილ βλέπει სიყვარულს τον და αδελφό του ნამდვილ κάνει λάθη, თანაგრძნობას. ξεχωρίζει το πρόσωπο από την αμαρτία. და ადამიანი, სულიერი ადამიანი განარჩევს Λέει στη ცოდვასა და Σύλληψη ადამიანს, πνευματικής ანუ ხωρισμένης. არ აიგივებს ამა თუ იმ შეცდომას კონკრეტულ ადამიანად. იმიტომ რომ დღეს შეიძლება იმას შეეშალა, ვალე მე შემეშლება. Έτσι είναι. Πλήρωμα νόμου η αγάπη, Μιχαήλ.
სავსება ჯულისა, სრულება ჯულისა არის სიყვარული. Ευχαριστούμε, Γέροντα. Καიხარით. Γέροντα, Κάντε. δύο τελευταίες ερωτήσεις. ორი კიდე Μία ორი είναι კითხვა. από τον κόσμο, έχουμε πάρει πάρα πολλές ερωτήσεις από τα κοινωνικά Ბევრი δίκτυα. კითხვები Θέλω დამაყარეს την Νίκο τελευταία Τσίვის. μπροστά μου να σας μεταφέρω. Και αν είναι ευλογημένο να κλείσουμε, μη είπατε Γέροντα πριν, με μια ερώτηση που θα κάνετε εσείς στον Γέροντα Πέτρο. და Ναι. Να ბოლო κλείσουμε. კითხვაო Λοιπόν, η ερώτηση თქვენ από დასვით. τα κοινωνικά δίκτυα. ერთი კითხვა είπατε, ბოლოს Γέροντα, წინა τι მე είπατε? მაქვს. Είσαι κατά συνθήκη. Κατά συνθήκη, γι' αυτό το ρωτάω. Παίρνω το θάρρος, συγχωρέστε με. Λοιπόν, η ερώτηση λέει, αν μπορούν οι επίσκοποι με εντολή τους να καταργούν την νηστεία της Τετάρτης και Παρασκευή για κάποιο λόγο. ეპისკოპოს შეუძლია Παράδειγμα, ოთხშაბათ παρασκევის მარხვა μια გაუქმოსო? εκδήλωση, ένα επίσημο δείπνο που πρέπει να παραστούν κάποιοι άνθρωποι και πρέπει να ერთ სიტყვით რაღაც ჭამა იყო სადღაც სადილთვისა და ოთხშაბათ იყო παρასკევი და ეპისკოპოსმა დაარღვიეთო. Εμείς βαδίζουμε στην παράδοση της Εκκλησίας. ჩვენო Και μάλιστα ეკლესიის είμαστε εδώ στο გადმოცემას Άγιο Όρος. მივსდევთო Είναι η μέρα ათონს. νηστείας. არიო Πρέπει მაგალითად ένας επίσκοπος, მარხვის ένας დღეო. γέροντας κλπ. Του βάζουμε, έχουμε έναν έλεον. მაგალითად თუ არიო მარხვა, არის უზეთო მარხვა, ოთხშაბათი παρასკევი. Αυτή λέει υπαγορεύει η παράδοση της Εκκλησίας. გადმოცემა გვასწავლის, რომ ამ დღეს შეიძლება გავახსენოთ Τη Δευτέρα, επειδή είναι προαιρετική η νηστεία, შეიძლება გავახსენოთ ზეთით, მაგრამ ყველი და რაღაცეები არ შეიძლება, ვარიანტი არ არის. μπορεί κανείς να βρίσκεται κάπου να μην τηρήσει. ორშაბათი, რადგან არის არჩევითი და ასეთი ასკეტური მარხვა და არ არის ის არის კანონებით არ არის, იქ შეიძლება სახსნილოდ ჭამოს კაცმა. Τον φιλοξενούσαμε. Θα του βάζουμε πάντοτε έλαιο στην τράπεζα. ვიღაცა რო სტუმარი მოვიდოდა, ვიღაცა რომ მოვიდოდა, ხოლმე ისეთი სტუმარი, ოთხშაბათს παρασκევს იქ ზეთით ვაჭმევდით ხოლმე, ვახსნილებთ, მაგრამ მეც არა. Διότι, παιδί μου, συγγνώμη που το λέω, αλλά εγώ όταν τρώω λαδροφαγή δεν αισθάνομαι ότι νηστεύω. ან კაცი რომ ზეთიან საჭმელს ჭამს, Νηστεία στην ουσία είναι ένα έλεος. ვერ გძნობ რომ არ ხულობ რა, ზეთი ისედაც აქ არის ზეითუნის ზეთზე ლაპარაკი. არის Εγώ καταρχήν τον παρακαλώ τον γέροντα να προσέφεται για μένα και δεύτερον ერთ სიტყვით არ არისო, კაი სერ ვარ ხო. έτσι, πώς είδε την οικουμενική του ζωή μέχρι τώρα έτσι με δύο λόγια. ჩემი მე ბოლო კითხვა მე მაქვს მამა პეტრესთან. წინამძღვრის ცხოვრებაო როგორია? Ήταν κάτι που δεν το σκέφτηκα ποτέ πριν στη ζωή μου. Ήρθα εδώ στη Μονή ζητώντας κι εγώ το πρόσωπο του Χριστού. მე აქ მოვედიო ქრისტეს სახის ნახვა მინდოდაო. Συνοδεύει έτσι μεγάλη ειρήνη μέσα μου, γέροντα. და რადგან არასდროს არ მიფიქრია და თითი არ გამინძრევი ამისთვის, Είναι μια τεράστια τιμή. მშვიდად ვარო ძალიან ჯერ ერთი, მშვიდობა მაქვსო. ძალიან დიდი პატივიაო. Δεν έχει θέλημα στο διακόνημα που κάνει. როგორც თქვენ ბრძანეთო, Δεν σμίγει το θέλημα. როდესაც მონაზონს არ აქვს თავისი ნებასურვილიო და არ აურევს თავის Μέσα από το ნებასო τον მαθαίνει πολλά πράγματα. თავის ნებასურვილს არ გაურევსო მორჩილებას, მაშინ ბევრ რამეს სწავლობსო. Αυτό βλέπω, γέροντα. ორი სიტყვით ამას ვიტყოდიო. Πολύ ωραία, μας ανέπαυσες. Και το ότι υπάρχει ειρήνη μέσα σου ის რომ მშვიდობა გაქვს სულშიო, ძალიან მომეწონავ შენი პასუხიო. ის რომ სულშიო მშვიდობა გაქვს, ეგო კაიაო. Λέει πήγα σε ένα μοναστήρι, λέει, στο Άγιον Όρος. წმინდა Και პაისი βρήκα εκεί να δω τον ηγούμενο, λέει, είμαστε φίλοι. თუ Και პორფირი τον იყო. είδα να φωνάζει, να κάνει, περίμενα έξω από το γραφείο, λέει. ერთ მონასტერში ვიყავი, მე მგონი ათონზე. Δεν μπήκα εγώ, έλα πάτε πάει να δεις τι παθαίνω και τι τραβώ και τι... და სანამ შევიდოდიო Δεν ήσουν έτσι, αδελφέ μου, το λέει. Εσύ τώρα έγινες έτσι τόσο კაბინეტში. απότομος, τόσο επιθετικός. Εντάξει, θα φωνάξουμε και σε მესმისო, ყვიროდაო, ჩხუბობდაო, რაღაცებს წინამძღვარი. Τετάρτα, λέει, που περιμένω να σε δω και εγώ φωνές, εγώ κάθε να σου δίνει φωνές. Δεν γίνεται αυτό. და რო Η απόδειξη ότι ο Χριστός είναι με და რო შევიდაო, მამა პაისიო, ხო, მომესალმაო კარგათო. η ειρήνη στην καρδιά μας. და ისა Και να είσαι βέβαιος რო ότι შევედიო, είσαι მისაო და ειρήνη აუ με არიციო τον რა Χριστό. რეები, რა გასაჭირები მაქვს აქაო და რაღაცები თქვა. და უთხრა წმინდანმა რომ არ არისო ეგრე არ მოსულაო, არ შეიძლებაო, არ შეიძლებაო ეს. თუ ყველას ესე უყური და რაღაც არ საქმე გამოდის და შენ სავად გახდებიო. და ის რო კაცო მშვიდობა აქვს, ეგო არისო სწორი სულიერი ცხოვრების ნაყოფი. Αλλά μήπως μου ξανάρθω.
τόσο πολύ წმინდა αισιοδοξία სოფრონი ამბობდა ότι ისეთი νίκησε αυτούς τους πειρασμούς, διότι όπως ისეთი მაგ მონასტრის აშენებისთვის ძალიან გაწვალდა წმინდა სოფრონი. αυτόν στην ουσία εμείς οι νεότεροι როგორც გითხარით, ამბობდა მე შნიაო უკან გავიხსენო და ვახსენო, რომ άλλος στην οσφύρουν και άλλος στο θερίζουν. Εμείς είμαστε οι არ θερίζοντες. გამეორდეს. Και εγώ εδώ როგორც ამბობს უფალი სხვა არის, ვინც თესავს და სხვა არის, ვინც იმკისო. ჩვენო ვართო ისენიო, ვინც იმკისო. η ευχή του γέροντα, η σκέπη του γέροντα, η ευλογία του γέροντα. Έτσι είναι. და Μένε πιστός, ასე რომ παρέλαβες και μη დარჩიო ერთგულიო. Μεγάλη ευλογία που έχουμε του πατέρα Ζαχαρία για μένα είναι πάρα πολύ μεγάλο. დარჩიო ერთგულიო ამ გზისაო. Θεός να του δίνει πάντερ πρικρά του. დიდი კურთხევაა ჩვენთვის, რომ მამა ზაქარია ყავს მოძღვარი. ილოცეთო ღმერთმა ქნასო, რომ დიდი ხანი ცხოვროს ამ კაცმა. Μας οφείλει με τα γραφόμενά του, αλλά μόνο που τον εθυμούμε θα ωφελούμεθα πραγματικά. მარტო მისი წიგნებითა და წერით კი არ Ανάσος Αλεξανδρίας ვიღებთო სარგებელსო, არამედ რომ ახსენდება მამა ზაქარია უკვე მან უგეშება. ανέφερε κανείς το όνομα Αντώνιος, როგორც წმინდა ათანასე ამბობს ანტონი დიდი ცხოვრებაში, ანტონი სიტყვა ანტონი რო სახელი ანტონი რომ ესმოდა უკვე ნუგეში მეცემოდა. και αυτόν είναι ευλογία το ότι είναι αυτός ο άνθρωπος. Εκεί είναι ο καρπός αυτός. დიდი ლოცვა კურთხევა ამ კაცის ყოფნა თქვენთან. Και χρειάζεται εκεί ο Θεός να და საჭიროა ღმერთმა εγώ θα ბევრი έρθω დრო να მეცას. σκεφτώ εν καιρό. დრო რომ მოვა მეც მოგინახულებთ. Πώς περιμένουμε. დაანგელოდებით. Τον νέο χρόνο θα δούμε πώς. იქნებ გაისათო ნახოთ. Σε μια έτσι που θα είμαστε μεταξύ μας, όχι ο κόσμος. არ მინდაო ხალხი დაიმითიო, ჩვენ ერთად ვიყოთ. ჩვენთვის ეგ იქნებაო დღესასწაულთა დღესასწაულიო. Ιεροκρηφίος. ღვთი ისა ფარულად. Πώς το ξέρουν και πώς το γνωρίζουν διάφοροι και έρχονται και... არ ვიცი, მაგრამ სადაც მივდივარო, ყველა მთელი მსოფლიო იგებს. Πώς δεν ξέρω. არ ვიცი, მათვალს მიდევნებენო, მადევნებენო. Αλλά εγώ χαίρομαι και σας καμαρώνω και πραγματικά მიხარიაო და თქვენით ვამაყობთ. θα το πω και Βαμακόπ. αυτό που είναι οικογενειακό. Έλεγα μερικοί που έχετε τις γυναικείο μοναστήρι και το ανδρικό. თქვენთან ზოგი ბრკოლდებოდა, რომ დედების და მამების მონასტერი ერთად არის. Μερικοί έτσι ξέρετε. და ზოგი იცით, რომ ეს ზედაპირული მსჯელობა რო იცის, კრიტიკას ამბობდა ხოლმე. Εγώ δεν μπορώ να πω τίποτα. კრიტიკულ διότι სიტყვებს. Το απεφάσισε ένας σοφρόνιος. და ბერიოსებს რო ეკითხებოდნენ ესო როგორ მოსულაო და რაღაცები. Του βάζω μετάνοια και αποδέχομαι. ბერიოსები ამბობდა, მე ამაზეო სიტყვა არ მეთქმისო, იმიტომ რომ ესო დააძესაო სოფრონიმო. და ჩემთვის ეს საკმარისიაო, მე მის ქეთს ვიხრი მის წინაშე და რაც არ უნდა გადაწყვეტოს მისი განსჯის ის მაქო ნდობა. Γι' αυτόν εσείς έχετε το θεμέλιο, ο τάφος του είναι το θεμέλιο σας εκεί τώρα. მისი საფლავი, ბერი წმინდანის საფლავი არის თქვენი მონასტრის ფუნდამენტი, საფუძველი. და თქვენი მთავარი სიმდიდრე და საუნჯე ეგ არის. ეგრეო. Διότι δεν είναι ότι και οι μαθητές του Αγίου όσοι κοιμήθησαν ευηρέστησαν, να το ξέρετε. იმიტომ რომ მისი Είναι όλοι θαμμένοι, είναι όλοι ευαρεστούμενοι στο Θεό. იმიტომ რომ ვინც მაგ არის კიდე სასაფლაოზე, მისი მოწაფეები ვინც გარდაიცვალენ, ისინი ცათნო იყვნენ ღრეც, არ არის მარტო მის საფლავი. Γέροντα, να πείτε κάτι και να κλείσουμε. თქვით რამეო და დავამთავროთ. Πολύ μεγάλο ευχαριστώ. დიდი მადლობაო Αγάπη σας. თქვენ სიყვარულისთვისო, თქვენი ხარდაჭერისთვისო. Η παρουσία σας και μόνο να φέρουμε στη μνήμη μας το πρόσωπο. თქვენი გახსენებაო მართლა ჩვენთვის არისო ნუგეშისა და გამტკიცების და შთაგონების წყარო. Της καρδιάς της ασκητικής παραδόσεως της ხართო გულშიო დაყუდებული მდუმარები, ასიხასტური და ასკეტური ცხოვრების გულში. მარტო ის რომ ვიცთო რომ არსებობთო გვანუგეშებს. დიდი მადლობა. Εύχεστε για μας. ილოცეთ Και ჩვენთვისო. το ότι κάνετε θεία λειτουργία κάθε μέρα εκεί στη მარტო ის რომ ყოველ დღე გაქვთო წირვაო დასავლეთში, მანდ უკვე არისო დიდი რამეო. την ευχή σας. Την ευχή σας. დავლოცეთ. Και την μετάνοια μου στον πατέρα Ζαχαρία. მამა ზაქარიასო ჩემი მეტანია გადაეცით. Θα ήταν εδώ.
Θα ήταν εδώ, აქ αλλά იქ- δεν το აქ- αδιαθέτησες. აქ უნდა ყოფილიყო, მაგრამ ვერ იყო კარგათო და Να με ვერ მოვიდა. σταυρώνει από εκεί, πες του, να με σταυρώνει უთხარით έτσι. რომ იქიდან ჯვარი Να με დამწეროს σταυρώνει. სადაც არის. Θα του πω, γέροντα. ეტყვია. Ευλογείτε. Ευλογείτε, თავად. γέροντα. Πέστε Όρჩε. διευχών, γέροντα. Διευχών των Αγίων ლოცვითა წმინდა თამამათა ჩვენთათა, Χριστέ ο Θεός, უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალე ჩვენ. ამინ.